მოგესალმებით, თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას პირველ არხზე, მე მაკა ცინცაძე ვარ და დღეს გთავაზობთ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს და ამ ინტერვიუს ნახვის საშუალება თქვენ ასევე გაქვთ პირველი არხის ვებგვერდზე 1 TV. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვრთანხმდით ინტერვიუზე და დღეს ხართ ჩემი სტუმარი. ბატონო ბიძინა, საჯარო პოლიტიკაში დაბრუნების შემდეგ ეს არის თქვენი პირველი ინტერვიუ და მიუხედავად იმისა, რომ ყრილობაზეც ისაუბრეთ ამ თემაზე, ვფიქრობ, საზოგადოებისთვის კვლავ საინტერესო არის, რომ განმარტოთ ის მიზეზები, რომლის გამოც თქვენი სიტყვებით რომ ვთქვათ, მოგიწიათ პოლიტიკაში დაბრუნება. მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. პოლიტიკაში დაბრუნება დიდად რომ არ მესიამოვნა ყრილობაზე დამეტყო სიტყვაში, თუ ამ შემდგომ ძალიან ღელავდი, დღესაც ბევრი მუშაობა მიწევს, მაგრამ ჩავთვალე, რომ ამის აუცილებლობა იყო და მხოლოდ აუცილებლობა იყო საფუძველი იმისა, რომ მე დაბრუნდი პოლიტიკაში. როგორც ყრილობაზე ჩემ სიტყვაში სამი მიზეზი დავასახელე, აქაც გავიმეორებდი, თუმცა აქცენტებს გადავაადგილებდი. პირველი, რაც ყრილობაზე გამოსვლის დროსაც თქვი და დღესაც გავიმეორებ, ეს გახლდათ და გახლავთ ის, რომ საქართველოში არის უპრეცედენტო, ესე ვთქვათ, შემთხვევა, როდესაც ესეთი მცირე ეკონომიკის, ესეთი ღარიბი ქვეყნის შემთხვევაში, მცირე ეკონომიკა, ღარიბი ეკონომიკა დავარქვათ, შეიძლება თავისუფლად უწოდოთ ჩვენს ეკონომიკას, შემთხვევაში დემოკრატიული ღირებულებები შესადარია ევროპის, დასავლეთ ევროპის განვითარებული ქვეყნების. რა თქმა უნდა, ჩამორჩება, მაგრამ შესადარია და ახლოსაა. ამ ფონზე, როდესაც ქვეყანა ღარიბია და ყველას ყველაფრის უფლება აქვს, რაც ძალიან კარგია, დემოკრატიული სახელმწიფოს ღირებულებები სწორედ ამაშია, რომ ადამიანებზე მაქსიმალურად მორგებული ყველაფერი და ადამიანს და საზოგადოებას უნდა ქონდეს არა მარტო გამოხატვის სხვადასხვა დემოკრატიული ღირებულებები, რომ არ ჩამოვთვალო მათი სარგებლობის საშუალება. ამ ფონზე, რა თქმა უნდა, გაღრმავდა და გაიზარდა იმ ხალხის რაოდენობაც და გამონათქვამებიც, ვინც ლაპარაკობს და თავისუფლად საუბრობს პრობლემებზე, საუბრობს ის ხალხიც, რომელიც არასდროს არ საუბრობდა, კრიტიკულად საუბრობენ ისინი, ვინც წინა ხელისუფლების დროს ძალიან ცუდ პოზიციებში მოგვევლინებოდნენ. ამ ფონზე მედიაც ძალიან ხშირად აჭარბებს, მაგრამ კარგია, თავისუფალი მედია გადააჭარბოს ჯობს, ვიდრე შეზღუდული იყოს. ეკონომიკა კიდევ ვერ ასწრებს, ვთქვათ, დემოკრატიული ნაწილი ისე უფრო სწრაფად ვითარდება, მე მაქვს ხედულობაში დემოკრატიული ღირებულებები უფრო ადრე და უფრო სწრაფად იკიდებს ფეხს ქვეყანაში, ვიდრე მას ეწევა ეკონომიკა. და რა თქმა უნდა, ეს გარკვეულწილად სახელმწიფო და სახელმწიფოს სტაბილურობა არის მოწყვლადი. რამე თუ კარგად მოგეხსენებათ, რომ საზოგადოების დიდ ნაწილს არ აქვს ელემენტარული სამუშაო ადგილები, ძალიან ხშირად ვერ ახერხებენ ბავშვებს სწავლის ფული გადაუხადონ, ცარიელი მაცივრები და ამ ფონზე, როდესაც მაქსიმალურად უზრუნველყოფილია გამოთქმის და სხვა დემოკრატიული ღირებულებები და ავანტიურისტები ძალიან ბევრია ქვეყანაში, განსაკუთრებით უპასუხისმგებლო ოპოზიციის მხრიდან, ძალიან სახიფათოა სიტუაციის სტაბილურად დაჭერა. და ამას სჭირდებოდა შეიძლება დამატებით ჩემი რესურსის და ერთ-ერთი მიზეზად ეს დავასახელე და დღესაც გავიმეორებ პოლიტიკაში დაბრუნების. მეორე ოპოზიცია ვახსენე და კიდევ გავიმეორებ. ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ გვყავდეს კონსტრუქციული ოპოზიცია, რომელიც სწორედ ოპონირებდეს ხელისუფლებას, რაც ესე ჰაერივით სჭირდება დღევანდელ პოლიტიკურ ისტაბლიშმენტს და სახელმწიფოს მდგრადობას, თუ გნებავთ, რეალურად გვყავს უპასუხისმგებლო არაკონსტრუქციული ოპოზიცია, რომელიც ნაცვლად დასაბუთებული და არგუმენტირებული შენიშვნებისა, ლანძღვასა და პირდაპირ მნიშვნელობით შეურაცხყოფაზეა გადასული. და ამ ფონზეც სიტუაციას კიდევ უფრო რთულდება, როდესაც ეკონომიკა გვაქვს, კიდევ გავიმეორებ, ესეთი, როგორიც გვაქვს და ეს ეკონომიკა დაახლოებით 10ჯერ და ზოგიერთ შემთხვევაში 10ჯერ ამ აქვს ხედულობაში, რომ კარგად გავუხსნა კიდევ ერთხელ ჩვენს ტელემაყურებელს, ერთსულ მოსახლეზე წარმოებული პროდუქცია, რაც უნივერსალურია ქვეყნის ეკონომიკის შედარებისთვის, ქვეყნების ეკონომიკების შედარებისთვის, 4400 თუ 4500, სადღაც აქ არის ჩვენი ეკონომიკა ესეთია, ამ დროს, როდესაც ევროპის განვითარებულ ქვეყნებში 40,000 საჭარბებს ერთსულ მოსახლეზე წარმოებული პროდუქცია, ძალიან 30,000 ძალიან ბევრი და 20,000 იქვით იშვიათია სახელმწიფოები 20,000 ქვემოთ რომ ჩამოდიოდეს და ამ ფონზე მე შემიძლია კიდევ ერთხელ შევახსენო მოსახლეობას, რომ შეიძლება ვერ ნახოთ, შეიძლება არა, დარწმუნებით გეტყვით, რომ ვერ ნახოთ პრეცედენტს, რომ ესეთი ეკონომიკის მქონე ქვეყანაში ესე სიმაღლეზე იყოს დაცული ადამიანის უფლებები. მაგრამ ერთ-ერთი უფლება და მთავარი უფლება, რომ მას ჰქონდეს სამუშაო და ჰქონდეს ღირსეული შემოსავალი, სამწუხაროდ ჩვენი ეკონომიკა ამას ვერ ახერხებს და ამ ფონზე კიდევ გავიმეორებ, რომ ძალიან სახიფათოა სტაბილურობის შენარჩუნება და მას სჭირდება განსაკუთრებული ყურადღება. ოპოზიციაც შეგახსენეთ, ეს სიძულვილის ენა, რომელიც ჭარბობს, ნაცვლად კიდევ გავიმეორებ ოპოზიციის მხრიდან, არგუმენტირებული და დასაბუთებული შენიშვნებისა და სწორი გზების ზიებისა და ჩვენებისა, რომელიც მათ საზოგადოებას უნდა აჩვენონ. ეს არ არის ოპოზიციის ხვედრი მხოლოდ, რომ აკრიტიკოს. კრიტიკა და ოპონირება, რა თქმა უნდა, ძირითადია, ამავდროულად მათ უნდა მოახერხონ და საზოგადოებას აჩვენონ უკეთესი გზები ქვეყნის განვითარების. ნაცვლად ამისა ვღებულობთ იმას, რაც მოგახსენეთ, სიძულვილის ენა სამწუხაროდ ძალიან ჭარბობს გინება და ლანძღვა პირდაპირ მნიშვნელობით შეურაცხყოფა ნაცვლად პროფესიონალური და საფუძვლიანი ოპონირებისა. მესამე, რაც დავასახელე ყრილობაზე ჩემი გამოსვლის დროს, სამი მიზეზი ჩემი პოლიტიკაში შემობრუნების გახლდათ ის, რომ გუნდში შეიმჩნეოდა, როდესაც მაშინ თქვი, როგორ თქვა, რომ და თითქოს დაკარგული იყო გუნდურობა და იყო ეჭვი იმისა, რომ შეიძლება გუნდი დაიშალოს. თუ მსუბუქი მინიშნება გავაკეთე ამაზე ყრილობაზე გამოსვლის დროს, დღეს მოგახსენებთ, რომ ძალიან დიდი იყო ხიფათი გუნდის დაშლის და პროცესი იყო დაწყებული. მე ამას ვაკვირდებოდი და რა თქმა უნდა ყურადღებით ვაკვირდებოდი და კრიტიკულ სიტუაციაში, როდესაც ვნახე, რომ გარედან ჩემი კონტროლით საკმარისი არ იყო რესურსი იმისა, რომ გუნდი შენარჩუნებულიყო და ვერტიკალი გამყარებულიყო, ალბათ იმაზე მეტი მნიშვნელობა ჰქონდა და ალბათ ჩვენს შემდგომ ინტერვიუში მე კიდე მექნება საშუალება ამ თემას დაუბრუნდე და უფრო დაწვრილებით ვაჩვენო ჩვენს ტელემაყურებელს. მაგრამ ისე მსუბუქად ნათქვამი რაც თქვი ყრილობაზე, უფრო ღრმა იყო პრობლემები გუნდში და უფრო ბიძინა, ვრცელდება ინფორმაცია, რომ ვერსია და ინფორმაცია, რომ იყო შეხვედრა ყოფილ პრემიერთან, რომელსაც ესწრებოდა სრული შემადგენლობით, როგორც მთავრობა, ისე უმრავლესობა და ამ შეხვედრაზე ამავე ინფორმაციის თანახმად თქვენსა და ყოფილ პრემიერს შორის საკმაოდ მწვავე დაპირისპირება მოხდა. უფრო კონკრეტულად რომ აუხსნათ მაყურებელს, რეალურად რა მოხდა ამ შეხვედრაზე? შეხვედრაზე რაც მოხდა, ამის დაწვრილებით ახსნა, თქვა, ცოტა რთული იქნება, მაგრამ ზოგადად მე მოვახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს და ჩვენს საზოგადოებას, რომელსაც მართლაც აინტერესებს ალბათ კვირიკაშვილის სასვლის მიზეზები. გადადგომის მიზეზი იყო ის, რომ მას აღარ შეეძლო მართვა, ესე მოკლედ რო ვთქვათ. და იმისი მართვის ის მეთოდები, რომელსაც კვირიკაშვილი იყენებდა, არ იყო ეფექტური. უფრო გასაგებად რომ ვთქვათ, კვირიკაშვილი ვერ ახერხებდა გუნდურ მმართველობას, რაც აუცილებელია ზოგადად მართვაში და მით უმეტეს პატარა ქვეყნის და ჩვენი გუნდის შემთხვევაში. პარლამენტი პრაქტიკულად ჩახსნილი იყო გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, არ მონაწილეობდა. მთავრობაშიც მას ჰყავდა მეგობრები და ამაში ცუდი არაფერი არ არის პრინციპში, მაგრამ ის რომ მთავრობაშიც ვერ ხერხდებოდა ძალიან ხშირად პრინციპული საკითხების განხილვა და შეჯერება და ძირითადად ორ კაცთან, ალავიძესთან და კუმსიშვილთან ახერხებდა ის, როგორც ჩანდა, გადაწყვეტილებების შეთანხმებას და ზოგიერთი დაგვიანებული გადაწყვეტილება მყისიერად მოდიოდა მომზადებლად შემოდიოდა საზოგადოებაში, გუნდის მზაობა არ შეიმჩნევოდა, მით უმეტეს პარლამენტის. ეს პრობლემა გუნდზეც აისახებოდა და სწორედ ამიტომ და ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი კვირიკაშვილის მართვის ეს მეთოდი, რომ გუნდს უნდა დაეტყო, რომ დაშლას იწყებდა, რამე თუ მიზანი რისთვისაც იყო გუნდი მოწოდებული და მათ რიცხვი პარლამენტიც რომ მონაწილეობა მიიღო სახელმწიფოს განვითარების ბევრ პროცესში, ეს ვერტიკალი სიმკაცრე არა საერთოდ ირღვევოდა. გარდა ამისა, შეხვედრის დროს, რაც მძიმე კითხვები დაესვა კვირიკაშვილს, შეგიძლიათ გითხრათ რა კითხვები? ის რომ იყო შემთხვევები, როდესაც ირღვევოდა ბალანსი სახელმწიფოს ინტერესებსა და ბიზნესის ინტერესებს შორის და არღვევდა ამას კვირიკაშვილი თავის ქმედებებით. რა თქმა უნდა, ლობირება ბიზნესის ეს აუცილებელია ყველა ჩინოვნიკისგან. მე პირადად მოწოდებული ვარ არა როგორც ჩინოვნიკი, არამედ როგორც მოქალაქე და იგივეს მოუწოდებდი ყველას, რომ მაქსიმალური დახმარება და ლობირება უნდა გაუწიოთ შიგნითაც და განსაკუთრებით გარეთ ექსპორტზე ჩვენს ბიზნესს, მაგრამ არც პრემიერს და არც მინისტრს არ უნდა დაავიწყდეს, რომ ის ვალდებულებები, რაც მას აქვს კანონით განსაზღვრული სახელმწიფო ინტერესების დაცვა, ეს ბალანსი არ უნდა დაირღვეს. მე ახლა ძალიან მსუბუქად მინდა, რომ მოკლედ შეკითხვები იყო ძალიან მძიმე, საუბარი 3 საათი ალბათ გაგრძელდა. იქ კვირიკაშვილი ცდილობდა და რა თქმა უნდა მას ჰქონდა საშუალება გამოსვლის და რამდენჯერმე შეეცადა გამოსვლას საპირისპირო აზრის გამოთქმის და სასრულს კარგად ჩანდა, რომ მას კარგად დაინახა მანაც და მთელმა გუნდმაც, რომ მას აღარ ჰქონდა რესურსი მართვის. აღარ ჰქონდა ნდობა არც პარლამენტში და არც მთავრობაში და ეს გახდა სწორედ მიზეზი მისი გადადგომის და არა ის, რომ თქვათ ერთმა კაცმა და ივანიშვილმა დაიჟინა. იქ იყო კაცრი კითხვები, იყო ზომიერი კითხვებიც, იყო ჰქონდა შესაძლებლობა მას პასუხისგაცემის. შედეგი კარგად ჩანდა და მანაც კარგად დაინახა შედეგი და გადაწყვეტილება ერთ-ერთი, რაც მას დარჩა, მას გადასაწყვეტი აღარ ჰქონდა, მას არ დარჩა არჩევანი, ის უნდა წასულიყო და წავიდა კიდეც. და უფრო დაწვრილებით ამაზე რომ ვისაუბრო და ვისაუბრო დეტალებზე, რაც თქვათ მოხდა და როგორც მოხდა და განვითარდა გუნდთან ერთად, ამას რამდენიმე საათი დაჭირდება და შეიძლება საზოგადოება ნაცვლად იმისა, რომ უფრო ნათლად გაიგოს იქ რა მოხდა, უფრო გაუგებრობაში დავტოვა. ამას არ ეყოფა ერთსაათიანი ინტერვიუ და შეიძლება მარტო და პირველ პირში საუბარმაც ამას არ უშველოს, ალბათ ოპონენტთან ერთად თუ ამის საჭიროება იქნება, შეიძლება თუ გახდა და დადგა ამის საჭიროება და ვინმეს მოუნდა, მე იქ დამალული არაფერი არ მაქვს, იქაც ღიად და გამჭვირვალედ რაც მქონდა კითხვები დავსვი და პოზიციას დავაფიქსირე, ესევე შემიძლია საჯაროთაც, მაგრამ რომ ჩავყვეთ თითოეულ კითხვას და მის ანალიზს, გარწმუნებთ, რომ საზოგადოებას უფრო დავაბნევთ, ვიდრე ვაჩვენებთ უფრო ნათლად რა მოხდა და როგორ განვითარდა მოვლენები. 7.5%-იანი ეკონომიკური ზრდა და ჩნდება შესაბამისად ძალიან ლეგიტიმური შეკითხვა. აი ამ პირობებში, ამ მოცემულობაში რატომ წავიდა კვირიკაშვილი? დიახ, ბევრი ოპონენტი ამას ახსენებს, რომ მაისში მართლაც 7.5% იყო ეკონომიკური ზრდა და რამდენად ეს თქვათ ამ პრემიერ-მინისტრმა ასეთი რა საოცრება მოახდინა და ამ დროს ის გადადგა და რა თქმა უნდა ბევრი ოპონენტი ცდილობს ეს მომაწეროს მე, რომ კაცმა საოცრებები მოახდინა და ამ დროს აიძულეს და ისე წავიდა. არავის არ აიძულეს სიტყვა შეიძლება არ იყოს ლეგიტიმური, თუმცა ამის გამორიცხვაც არ შეიძლება. მან ნახა როგორც ხდებოდა, კითხვის პასუხი ვერ გასცა და კიდევ გამეორებ, რომ პრაქტიკულად არჩევანი არ ქონდა. რაც შეეხება 7.5%-ს ეკონომიკურ ზრდას, რაც ყველასთვის სასიამოვნოა. მაგის მიზეზებზე მოკლედ ჩამოვთვლი. პირველი თქვათ შეიძლება დავასახელოთ ის, რომ ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობამ თავისი ეფექტი იქონია. ევროკავშირი გახდა ძირითადი სავაჭრო პარტნიორი ჩვენი. მეორედ შეიძლება დავასახელო, რომ ამავდროულად ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში შევედით და პარალელურად გავავლოთ ხაზები, თქვათ, კვირიკაშვილის განსაკუთრებული დამსახურება ვერც ევროპასთან სავაჭრო ურთიერთობის, თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობის პროცესში არ არის განსაკუთრებული, თუმცა მას თავისი წვლილი ჰქონდა. მით უმეტეს ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში გადასვლაში კვირიკაშვილს არავითარი განსაკუთრებული წვლილი არ აქვს, მით უმეტეს უფრო მეტსაც გეტყვით. თუ ვინმეს აქვს განსაკუთრებული წვლილი, ისე ბახტაძე შემიძლია გავიხსენო აქ დღევანდელი პრემიერი, რომელიც მაშინ კიდეც როდესაც რკინიგზას კურირებდა და იმის შემდგომაც როდესაც ფინანსთა მინისტრი გახდა, თუ ვინმეს როლს განსაკუთრებულს ამაში დავასახელებდით, უფრო დავასახელებდით ბახტაძის და არა კვირიკაშვილის. შეგვიძლია დავასახელოთ ამავდროულად მიზეზად ის, რომ ესეთი ზრდა ქონდა მოგების გადასახადის გაუქმება, რისი ავტორიც გახდათ კვირიკაშვილი მართლაც, მაგრამ იმ ფორმით, როგორი ფორმითაც კვირიკაშვილი ცდილობდა მოგების გადასახადის გაუქმებას პირველ ეტაპზე და მეც ამაში ჩავერია, რამდენადაც ეს იყო მიუღებელი და შეუძლებელია ის, რომ დღეგის ნაცვლად, დღეგით უნდათ შეევსოთ ბიუჯეტი მოგების გადასახადის ნაცვლად და ბანკების გათავისუფლებაც პრინციპულად სურდა კვირიკაშვილს მოგების გადასახადიდან, რაც დაანგრევდა კიდეც ბიუჯეტს. იმ ფორმით, რაც კვირიკაშვილმა შემოგთავაზა ეს და ამაზე სწორედ რომ საყვედურიც და შენიშვნაც მათ რიცხვში ამ შეხვედრის დროს მის მიმართ გაისმა, ასეთი ეფექტი არ ექნებოდა და არა თუ ეფექტი, უკვე ეფექტს მივიღებდით, მაგრამ გასუფთებული ისეთი ფორმით, რომ სწორედ ბიუჯეტის შევსება მოხდა არა დღეგეთ და ამავდროულად ბანკებს რომელიც არ შეიძლებოდა და არც მივეცით საშუალება, რომ მოგების გადასახადიდან გათავისუფლებული იყვნენ, ისევ ყოფილმა ფინანსთა მინისტრმა მამუკა ბახტაძემ 19 წლიდან უნდა მომხდარიყო ეს კვირიკაშვილის მთავრობაში, ესე იყო დადგენილი 24 წლამდე გადასცია ეს, რაც გარკვეული განაცხადება გამოიწვია გარკვეულ წლებში, მაგრამ ეს იყო აუცილებელი, რომ ბანკების მოგებიდან გათავისუფლება ისედაც მძიმე სიტუაციას ეკონომიკაში ბანკებთან დაკავშირებით, რომელზეც შეიძლება ქვემოთ მოგვიწიოს საუბარი. აუცილებლად. და შეიძლება ხო კიდევ უფრო გაამკაცრებდა და ბიუჯეტი ძალიან გაჭირდებოდა. ეს შემიძლია მესამე და შემიძლია მეოთხეც დავასახელო ფაქტორი ამის ზრდის, ესეთი ზრდის ფაქტორის, რომ ეფექტური საგადასახადო პოლიტიკა და ამაშიც ვთქვათ, ახალმა ფინანსთა მინისტრმა ითამაშა უფრო მეტი როლი ვიდრე 2 წელიწად ნახევარში კვირიკაშვილმა და ქუმსიშვილმა, თუ გნებავთ, ერთად ვინც ეკონომიკას მართავდნენ. აქაც ისევ თუ გავიხსენებთ, ის თუ დღეგეს სწრაფი დაბრუნება. ფული სწრაფად დაბრუნდა ეკონომიკაში, ის რაც რამდენიმე წლის განმავლობაში ნელ-ნელა ეს დაწყებული იყო ეს პროცესი, რომ დღეგე დაუბრუნდეს გადამხდელებს, რაც შეიძლება სწრაფად პროცესი დაწყებული იყო, მაგრამ რაც გაკეთდა ბოლო 5-6 თვის განმავლობაში, შეიძლება რამდენიმე წელიწადში არ მოხდარა ესეთი სწრაფი დაბრუნება და სწრაფი დაბრუნება დღეგეს და ეკონომიკაში დამატებითი ფულის გაჩენამ გამოიწვია სწორედ და მოახდინა სწორედ მათ რიცხვში ამ 7% ნახევარზე გავლენა და ნუ ახლა ჩამოთვალეთ, რა თქმა უნდა, კვირიკაშვილის როლიც არის, მაგრამ არა განსაკუთრებული, რაც ჩამოთვალე, კიდევ შეიძლება გავაგრძელოთ, მაგრამ დაახლოებით ეს ძირითადი პუნქტები, რაც მე მოვახსენე ტელემაყურებელს, ამან გამოიწვია ის სწრაფი ზრდა ეკონომიკის და იქ განსაკუთრებული როლი მისი არ იყო. არა თუ განსაკუთრებული არ იყო, განსაკუთრებული როლი იყო სწორედ მისი, რომ მან დააგვიანა ძალიან ბევრი პროცესების დროულად შემოღება, რაზეც მე ვერ გავჩერდები და არ გავჩერდები, იმიტომ რომ ჩვენ დღევანდელ ინტერვიუში შეიძლება მას გადავაყოლოთ. ბატონო ბიძინა, ამ ინიციატივებზე, პრემიერ-მინისტრის ინიციატივებზე ოდნავ მოგვიანებით აუცილებლად კითხოთ და შეფასება მაინტერესებს, მანამდე უნდა კითხოთ, სულ ცოტა ხნის წინ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, პროკურატურაში გამოკითხეს ყოფილი მინისტრები ქუმსიშვილი და ალავიძე და პროკურატურის ინფორმაციით საქმე ეხება დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხის მithვისება გაფლანგვას. ცნობილია, რომ აი ამ საკითხთან დაკავშირებით საქმე აღიძრეთ ჯერ კიდევ მარტში. რაც შეეხება ოპოზიციის შეფასებებს, ისინი აქცენტს კვლავ აკეთებენ, ვთქვათ, პოლიტიკურ ანგარიშს სწორებაზე და სხვათა შორის ამ საკითხს გამოეხმაურა პრეზიდენტი და გიორგი მარგველაშვილმა ასეთი რამ თქვა, რომ ეს საქმე არ უნდა დაემსგავსოს ტრაქტორებისა და კაბელების საქმეებს. საინტერესო. ნუ პროცესი მიდის, მე არ დავასწრებ მოვლენებს და ვერც დავასწრებ. მე ვფიქრობ, რომ ნორმალურია, ყველა დემოკრატიულ სახელმწიფოში შეიძლება მსგავსი მოხდეს, მაგრამ იმას, რასაც კითხულობს ეს კაცი მარგველაშვილი, რომ ტრაქტორებს არ დაემსგავსოს და არ დაემსგავსოს კაბელების თემას და კითხვას სვავს, ის პასუხს არ იმსახურებს ასეთ მსგავს კითხვებზე, რამე თუ მან მოახერხა და 8 მილიონი, რომელიც სააკაშვილმა უკანონოდ ბიუჯეტიდან დახარჯა, ამას უწოდა პიჯაკების თემა და მას პოლიტიკურ დემნილათაც კი სადღაც დაასახელა. შესაბამისად, ეს კაცი არ იმსახურებს მსგავს კითხვებზე პასუხის გაცემას ჩემგან, თუმცა რაღაც კითხვა დაისვა საზოგადოებას მაინც შევახსენებ, რომ ეგრეთ წოდებული ტრაქტორების საქმე მე ჩემთვის დღესაც საამაყოა. მე გახდით მაშინ პრემიერ-მინისტრი, დათო კირვალიძე იყო სოფლის მეურნეობის მინისტრი, რომელსაც მე რამდენჯერმე მოახერხე, რომელიც და ფავორიტ მინისტრად ვასახელებდი და მართლაც ესე იყო. როდესაც გაჩნდა კითხვა პროკურატურიდან, მე მისი დაცვა კი არ დავიწყე. მას ვთხოვე, რომ პროკურატურისთვის მიეცა საშუალება და გამოძიების პროცესში ის გადამდგარიყო, რაც მან გააკეთა კიდეც და რომ არ დარჩეს იმის განცდა, რომ მე კირვალიძეს ფორმალურად ვასახელებდი, თქვათ, ფავორიტად და ჭეშმარიტად სხვა დამოკიდებულება მქონდა, დღესაც მეგობრობ კირვალიძესთან, რომ იცოდეთ, რამდენიმე დღის წინ კიდე მქონდა მეგობრული შეხვედრა და სოფლის მეურნეობის საკითხებზე მსჯელობაც მქონდა. აი ეს არის ხელწერა, რაც ჩვენ მოვიტანეთ გუნდში და მე ეს ძალიან მეამაყება და როდესაც ამას უარყოფით კონტექსტში შეგვახსენებენ, სამწუხაროა, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი და ოპოზიციური ნაწილი ნაციონალური მოძრაობის რიტორიკაზე გადავიდა ბოლომდის და მას იზიარებენ. ამ დროს აქ კითხვა არ უნდა დაისვას, ეს არის სწორედ ის ხელწერა, რაც ჩვენ მოვიტანეთ და მასშივე ჯდება კაბელების, ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეც. რომ გუნდის წევრი ან მინისტრი, როდესაც პრემიერი ხარ, თუ ერთ გუნდს ფარველობდა ის ხალხი და ერთი გუნდი იყო მარტო თავისუფალი და კანონზე პასუხს არ აგებდნენ. ეს ჩვენ გავიარეთ და გადავიტანეთ. იმ ხალხს მისტირის მარგველაშვილი დღეს და ასახელებს კიდეც აი ეს პიჯაკების თემას, 8 მილიონი და პიჯაკების თემა და რამის დევნილად გამოაცხადოს სააკაშვილი. ეს ალბათ სირცხვილია ესეთი პოზიცია კაც, რომელსაც პრეტენზია აქვს ან დემოკრატიულობაზე, ან სახელმწიფოებაზე, ან მოღვაწეობაზე სახელმწიფოს, კითხვას ასეთი რაკურსით სვავდეს, ცოტა უხერხულია. გასაგებია. ქვეყანას ყავს ახალი მთავარი პროკურორი და სწორედ აი ამ საკითხთან დაკავშირებით მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება და პარლამენტში შეიქმნა საგამოძიებო კომისია ხორავის ქუჩაზე მომხდარ ტრაგიკულ ამბავთან დაკავშირებით. მთელ აი ამ პროცესს როგორ შეაფასებთ? რა თქმა უნდა, ის რაც მოხდა ტრაგიკულია და ტრაგიკულია მთელი ჩვენი ქვეყნისთვის. საზოგადოების რეაქცია პროკურატურის გამოძიებასთან დაკავშირებით იყო ისეთი, როგორიც იყო ძალიან მძაფრი და ძალიან სენსიტიური. პროკურატურამ ადეკვატურად უპასუხა. მე მხედველობაში მაქვს, რომ შოთაცი ადგა და გადადგა. თუმცა, ჯერ არავის არ დაუმტკიცებია და არც ამტკიცებულებები არ ჩანს, რომ პროკურატურამ ან გადაამეტა ძალაუფლებას, ან ვერ შეასრულა, ან არ გააკეთა, ან პიროვნულად ჰქონდა მას რაღაც დამოკიდებულება, რასაც მე გამოვრიცხავ პიროვნულ შოთაძის მხრიდან. აბსოლუტურად ადეკვატურად საზოგადოების ძალიან მძაფრი ემოციური განცდა უპასუხა პროკურატურამ და უპასუხა თუ გნებავთ თელმა მთავრობამაც. თუ გახსოვს მიტინგები ამ ფონზე როგორ ვითარდებოდა, როგორ იქცევოდა ხელისუფლება, ეს არის. ესაა ის, რისთვისაც წვალობდით და რისთვისაც წვალობ დღესაც. საგამოძიებო კომისიაც აბა გაიხსენეთ, როდის შექმნიდა საქართველოში. ოპოზიცია ხელმძღვანელობს და არ შეეშინდა გუნდს. თუ პროკურატურას შეეშალა და გადაცდა, არავინ არ იცავს და ხელს არ აფარებს მას და მსგავსი ცდილობა არ ქონია. პარლამენტში ლაღად გაყვნენ და დღეს გასაგებია, რომ ზოგიერთ პიროვნება საზოგადოებას აღიზიანებს იქედან რა პროცესებში მონაწილეობს მეხედველობა მაქვს ოპოზიციის მხრიდან, მაგრამ თვითონ პროცესი რომ შეიქმნა საგამოძიებო კომისია და შეიქმნა მეორედ და პირველად შეიქმნა, აღარც გავიხსენებ იმას, თუ გახსოვთ ომის შემდგომის სირცხვილი იყო, ვიღაც ამბობდა და როგორ ეს იყო ფორმალური და არა რეალური, რეალური საგამოძიებო კომისიაც შეიქმნა, როგორც კი დადგა ამის მოთხოვნილება. თუ გახსოვთ და ალბათ იტყვიან დღეს ოპონენტები, რომ ამას ჩვენ ვითხოვდით მუდამ, არასდროს არ ითხოვდნენ ისეთ საკითხებზე, სადაც არ უნდა შექმნილიყო. მაგრამ როდესაც მწვავე საკითხი იყო და საზოგადოების რეაქცია იყო ძალიან მძაფრი, გუნდი არ დაფიქრებულა, პარლამენტი არ დაფიქრებულა და მოახერხეს და ოპოზიციას გადასცეს და ეს პროცესიც არის გაგრძელება თუ გნებავთ კაბელების და თუ გნებავთ ტრაქტორების თემის და გაგრძელება იმ ხელწერის. სხვა ხელწერის უფლება გუნდს არ აქვს და ღირსეულად გუნდი ამ ხელწერას, ამ თამასას ინარჩუნებს, რომ ესეა. არის შეკითხვები საზოგადოების მხრიდან, აინტერესებს ჩინოვნიკი თუ პროკურორი, ყველას უნდა ქონდეს სუფთა, არ უნდა შეეშინდეს გახდის და დანახვების და ეს არის დღევანდელი გუნდის პოზიცია. სხვა რესურსი გუნდს არც გააჩნია და ვერც მოვეხმართ. ისევ იმ მიზეზით, რაც მე თავში თქვენს კითხვას უპასუხე, რომ ეკონომიკა ძალიან მწირე, ღარიბი ეკონომიკა და ამ ფონზე დემოკრატიული ღირებულებების წინსრები ესეთი დანერგვა, ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა თუ გნებავთ მსოფლიო ისტორიაში და ამას სჭირდება განსაკუთრებული მოფრთხილება და გუნდს რესურსი ხელისუფლებას არ გააჩნია გარდა გამჭვირვალეობისა და ანგარიშ ვალდებულებების მაქსიმალური შეგრძნებისა საზოგადოების წინაშე და ეს პროცესები ჩვენ თვალწინ განვითარდა. და მივადევნოთ თვალყური მივადევნოთ და ვნახოთ იქ თქვა პროკურატურა რამდენად ეფექტურად მოქმედებდა, იცით რომ ძალიან ცოტა დრო ჰქონდა, რამდენადაც მოზარდებთან იყო დაკავშირებული ეს თემა და 40 დღეში გამოძიება უნდა დასრულებულიყო, ამან შეიძლება ხარისხზე მოახდინა ობიექტური გავლენა, იყო თუ არა სუბიექტური გადაცემები პროკურატურის, ეს თემები მიმდინარეობს, საზოგადოება მას თვალყურს ადევნებს და ჩვენ ყველანი ერთად დავინახავთ, მაგრამ რაც მოხდა დღემდე, მე ვთვლი რომ ეს არის გაგრძელება იმის, რაც ჩვენმა გუნდმა მოიტანა პოლიტიკაში, რომ გამჭვირვალე და ანგარიშვალდებული იყოს ხელისუფლება საზოგადოების წინაშე და ამას განუხრევლად უნდა ასრულებდეს. შემდეგი თემა არის ახალი მთავრობა და ქვეყანას ყავს ახალი პრემიერ-მინისტრი და მინისტრები. მაინტერესებს თქვენი შეფასება, როგორ შეაფასებდით ახალ გუნდს? პრემიერ-მინისტრის არჩევაში, რა თქმა უნდა, მე მქონდა როლი დაწვლილი და მიმაჩნია, რომ ის კომპეტენტურია, რომ გაუძღვეს დღევანდელ მთავრობას. შეფასებები სხვა, როგორც ფინანსთა მინისტრის რანგში მან ძალიან ბევრი კარგი პროექტი შემოიტანა და ინოვაციური ბევრი წინადადებები ჰქონდა მას, რაც ინერგება კიდეც და მის ახსოვლების პროცესი მიდის მთავრობაში. სხვა დანარჩენი უფრო გვიან ალბათ უნდა შევაფასოთ, რამდენად სწორი შერჩეული იქნა და დაკომპლექტებული ხელისუფლება, მთავრობა. რაც შეეხება ძირითადს ვთქვათ და განსხვავებულს წინა ხელისუფლებისგან, რაც მან უკვე ამ მოკლე პროცესში დაიწყო დანიშვნიდან და აგრძელებს არჩევიდან, რომ მაქსიმალურად უნდა კონდეს ახალ ხელისუფლებას ურთიერთობა პარლამენტთან. ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა და ეს არ უნდა დაგვავიწყდეს. აი მარგველაშვილსაც შეახსენეთ ეს, სულ რო სააკაშვილს უნდა რომ შეედაროს ხელისუფლების სიჭარბით. ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა, ჩვენ გვაქვს ესეთი კონსტიტუცია, პარლამენტია, ძირითადი ტრიბუნა უნდა იყოს პარლამენტი, პარლამენტის წინაშე უნდა იყოს ანგარიშვალდებული თუ გნებავთ პრემიერ-მინისტრის და მთელი მთავრობას და არის კიდეც ხშირი ურთიერთობა უნდა იყოს, პარლამენტი უნდა იყოს ჩართული პროცესში, რამე თუ გუნდის დიდი ნაწილი სწორედ პარლამენტს წარმოადგენს, გარდა იმისა, რომ საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ და ეს პროცესი აუცილებლად ახალმა გუნდმა როგორც დაიწყო, ესე უნდა გააგრძელოს და იმედი მაქვს ამას მოახერხებენ და გუნდურობა, მთავრობაც და გუნდურობაც რამდენიმე ვთქვათ ეკონომიკურ თემებზე თუ ქონდა საუბარი მამუკა ბახტაძესთან, ის მოწოდებულია ყველა სამინისტროში ჩაერიოს, ყველა სამინისტროს პრობლემები გაიგოს, დაეხმაროს, გაიაროს კონსულტაციები, რაც არ ხდებოდა სამწუხაროდ კვირიკაშვილის ხელისუფლების დროს და ინერტულობა იყო ძალიან დიდი, გადაწყვეტილებები მიიღებოდა ძალიან მძიმედ და ძალიან ხშირად პრემიერი საქმის კურსში არ იყო თითოეულ სამინისტროში რა ხდებოდა და ამის მაგალითები ბევრი მაქვს. ახალ მინისტრებს საინტერესო, ან მათ შერჩევაში თუ მიიღეთ მონაწილეობა? ახალი მინისტრები ჩვენ ხო სამი ახალი მინისტრი გვაქვს პრინციპულად. მე შევხვდი გობალიას მისი სურვილით და გავიცანი. ორ მინისტრს არ ვიცნობ. მაჭავარიანს და ბატიაშვილს, მე მგონი რომ მომავალში მოახერხებ და გავიცნობ მათაც. ესეც ნორმალური შემთხვევაა. პრემიერი აკეთებს თავის საქმეს და არ იფიქროს არც საზოგადოებმა და არც თქვენ ჟურნალისტებს არ ქონდეს ის განცდა, რომ ყველა საქმეს მე ვაკეთებ და ყველა გადაწყვეტილებას მე ვღებულობ. ღმერთმა დაიმფაროს ესეთი მართლობისგან, ასეთი კაცი ჩვენ გვყავდა. გახსოვთ ალბათ კარგად უახლოეს წარსულში, რომ მსახიობებსაც ირჩევდა, არქიტექტურასაც ის ირჩევდა, რეჟისურასაც ახერხებდა, მუსიკასაც წერდა, ყველაფერს აკეთებდა ეს კაცი. ღმერთმა დაგვიფაროს ესეთისგან. კომპეტენცია ყოფნის მამუკა ბახტაძეს, მთავრობა მისი შერჩეულია, გარკვეული კონსულტაციები ქონდა ჩემთან და ეს ნორმალურია და არა ის რომ მე ვირჩევდი და მე ვნიშნავდი, მას მისი კომპეტენციის ფარგლებში და კანონმდებლობით მინიჭებული უფლებების ფარგლებში ქონდა ამის საშუალება და გააკეთა კიდეც. და შევახსენებ ჩვენს საზოგადოებას, რომ ბახტაძე იქნება პრემიერ-მინისტრი და მე ვიქნები პარტიის თავმჯდომარე. აი როგორც არის ნათქვამი, სწორედ ესე განვითარდება და პარტიაშიც უამრავი პრობლემაა. რეალურად არა მარტო რეგიონები, პარტია არსებობდა არჩევნებიდან არჩევნებამდე. პარტიის იდეოლოგიაც ვთქვათ საზოგადოებისთვის გარკვეულწილად ან ძალიან მწირად თუ იციან. პარტიაში უნდა მოხდეს უფრო მეტი ახალგაზრდების ჩართულობა, უფრო მეტად ახალი კადრების მოძიება და ესე შემდგომ რეგიონებში განსაკუთრებით, რომ ეს პროცესი თუ გვინდა ჩვენ რომ დავიჭიროთ და ჭეშმარიტად დემოკრატიულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბდეთ, პოლიტიკური ისტაბლიშმენტი უნდა განვითარდეს და მათ რიცხვი უნდა განვითარდეს დღევანდელი მთავარი პარტიაც. არ არის აუცილებელი რომ ხვალ იგივე მთავარი პარტია იყოს ქართული ოცნება, მაგრამ დღეს ესია, ისევე როგორც მე კრიტიკულად მოიხსენე ოპოზიცია, იგივე კრიტიკა შემიძლია გადავიტანო ქართულ ოცნებაზეც, რომ მასაც როგორც პარტიას ძალიან ბევრი აქვს გასაკეთებელი იმისთვის, რომ ის დაემსგავსოს ჭეშმარიტად ევროპულ პოლიტიკურ პარტიას. ამ მხრივ მე ბევრი საქმე მაქვს და ჩემსას მოვერები, იმედი მაქვს. კვეთა ჩვენ მთავრობასთან და ხელისუფლების სხვა ნაწილთან ალბათ გვექნება ისევ პარტიის მოედანზე და პარტიის საფუძველზე, სადაც შეიძლება ეკონომიკური, ვთქვათ, საბჭო შეიქმნას, პარლამენტიდანაც და მთავრობიდანაც იქნებიან, ვთქვათ, ამ საბჭოში შესატყვისი პროფესიონალები, ასევე შეიძლება საგარეოს შევქმნათ საბჭო, რომელზეც უკვე გქონდა საუბარი, შეიძლება შევქმნათ სოციალურ-კულტურული და აი მოედანზე, პარტიის მოედანზე, ამ საბჭოების ფონზე მე მოვახერხებ ამავდროულად მთავრობასთან და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ურთიერთობას, მაგრამ მოვახერხებ არა ის, რომ დამახინჯებით მე სხვის საქმე ვაკეთო, ყველა თავისას გააკეთებს და ჩვენ უნდა მოვახერხოთ გუნდი, გავამთლიანოთ, გავაძლიეროთ და ეფექტური უნდა გავხადოთ უფრო მართლობა. რაც ესე საჭიროა. პრემიერ-მინისტრის ინიციატივებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რამდენიმე შეკითხვა მინდა დაგისვათ მამუკა ბახტაძესთან დაკავშირებით. დავიწყოთ ინიციატივებით, საკმაოდ საინტერესო ინიციატივები ქონდა მას ჯერ კიდევ ფინანსთა მინისტრობის პერიოდში, მაგალითად იგივე საგადასახადო შეღავათები მცირე მეწარმეებისთვის, ჭარბვალიანობა, რომელზეც ძალიან ბევრს საუბრობენ და მის დასაძლევად საბანკო რეგულაციების გამკაცრება, როგორ უყურებთ, საინტერესო არის ამ ინიციატივებს და კონკრეტული შედეგების რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს საზოგადოებას აი ამ მიმართულებით. ჭარბვალიანობა ახსენეთ და მაგას გადავყვები ალბათ მანამდე მე მოგახსენებთ, რომ მართლაც ჰქონდა ინიციატივები დღევანდელ პრემიერს, ყოფილ ფინანსთა მინისტრს, როდესაც ის ფინანსთა მინისტრი იყო, ეფექტური საგადასახადო პოლიტიკა უფრო ეფექტური ჰქონდა ჩვენ საგადასახადო პოლიტიკა, უფრო ეფექტური გახდა და მისგან მოდიოდა ეს ინიციატივები, ეს სტარტაპებსაც შეგახსენებთ და ეს ძალიან კარგია და რა თქმა უნდა შედეგად მივიღებთ იმას, რომ ეკონომიკის დისტემპები უნდა დაჩქარდეს. ჩვენ უნდა მოვახერხოთ, რომ როგორმე უახლოეს წლებში სიტუაცია გადავტეხოთ, რომ ეკონომიკა როგორმე მიუახლოვოთ იმ დემოკრატიულ ღირებულებებს და ნაკლებად მოწყვლადი გავხადოთ ქვეყნის სტაბილურობა. აი ამ ასეთ შედეგებს უნდა ველოდოთ, მაგრამ რაღაც ჭარბალიანობა ახსენეთ. მე ვერ გააული ამას გვერდს და შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ერთ-ერთი ძირითადი მძიმე შეკითხვა, რაც მქონდა კვირიკაშვილთან მე პირადად ამ შეხვედრის დროს, შეიძლება ძირითადიც დავარქვათ მას, სწორედ ჭარბალიანობას ეხებოდა. ეს არ იყო შეცდომა, მე მას ჩაუთვალე ეს გადაცდომად და თვითონაც იცავდა ამ პოზიციას, რომ უფრო ადრე უნდა შემოღებულიყო რეგულაციები ბანკებთან დაკავშირებით. ჩვენ იუნისეფის კვლევის შედეგები ვნახეთ, რაც ჩემთვის იყო პირდაპირ ვიტყვი, ტრაგიკული. ახლა აღარ მინდა დავამძიმო ჩემი მდგომარეობა და ტელემაყურებელსაც მოუყვე, რამდენად ძალიან მძიმედ ვიყავი რამდენიმე დღე, როდესაც ვნახე, რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს პოლიტიკაში ქართული ოცნების შემდგომ სიღარიბის ზღვარი გაუარესდა და უარესი შედეგი მივიღეთ. და მაგაში ლომის წილი ჰქონდა სწორედ ჭარბალიანობას, რომ ხალხი იღებდა სეცხს და არ იცოდა ის როგორ მომსახურებოდა მას და ეს იყო ის, რასაც ორ წელიწად ნახევარში, ორ წელიწად ნახევრის განმავლობაში, რაც პრემიერ-მინისტრი გახდა კვირიკაშვილი, თვე არ გავიდოდა, რომ მისთვის არ შემეხსენებინა. ეს იყო ძირითადი საკითხი, რაშიც შეიძლება ვთქვათ, რომ მე პრემიერ-მინისტრს ხშირად ვახსენებდი, რომ ბანკებმა გადაჭამეს, ორმა ბანკმა გადაჭამა მთელი ქვეყანა, ხალხი ბანკის თვალებიდან ვეღარ ამოდის. ეს არის არანორმალური ამ ფონზე, რომ ჩვენი ორი ბანკი, საქართველოს ბანკი და TBC ბანკი მსოფლიოში პირველ ადგილზე არიან რენტაბილობის მხრივ. სამაყვე შეიძლება იყოს ეს, მაგრამ ამავდროულად მეორე მხრიდან, როდესაც ხედავთ, რომ ჭარბალიანობის მხრივ საქართველო ისე პირველ ადგილზე თუ ბოლო ადგილზე, როგორც გინდათ შეაფასეთ, რომ საქართველოს მოსახლეობა თავისი შემოსავლის მესამედზე მეც ბანკის პროცენტის მომსახურებაში იხდის და ეს არის უკვე სირცხვილი. და ეს ორი კომპონენტი ერთად არის შეუთავსებადი. რომ კარგია პირველი თითქოს საამაყოა, რომ ჩვენ რენტაბელური ბანკები გვაქვს და კარგი მოგება აქვთ და რა თქმა უნდა ბანკებს უნდა გაუფრთხილდეთ, არ გაჩნდეს იმის განცდა საზოგადოებაში, რომ ბანკების წინააღმდეგი ვარ, პირიქით სააუცილებელი სტრუქტურებია და ჩვენ მას მაქსიმალურ დახმარება უნდა აღმოუჩინოთ და მე ამის მზადობას გამაჩნია, მაგრამ რეგულაციები და კოორდინაცია არის მთავრობის მოვალეობა ამავდროულად, ის უნდა მომხდარიყო დროულად. სწორედ ამ პროცესმა გამოიწვია ეს და ამავდროულად მე გავიგე, რომ რაღაცებს მალავდნენ და ფარავდნენ, მიუხედავად ყოველთვიური ჩემი შეხსენებისა, რომ ეს ესია და მიხედვა უნდა, ადგილიდან ვერ დავძარი, და მალავდნენ კვლევას, თურმე სავალუტო ფონდი მსგავს ეუბნებოდა მეორე მხრიდან, რაც მეც დამიმალეს და საზოგადოებასაც. ეს იყო ჩემთვის აი როგორ გითხრათ ის, რომ იმის შემდგომ მე განვაცხადე, რომ თქვენთან ურთიერთობა შეუძლებელი გახდება. როგორი ფორმაც გინდათ აირჩიეთ, მაგრამ მართვის ბატონო, ვინ დაგიმალათ ეს კვლევა? კვირიკაშვილმა, ქუნსუშვილმა. ქუნსუშვილი ამბობს, კვირიკაშვილთან შეთანხმებით ეს კვლევა არ გამოაქოვა, რაღაც მიზეზს ამბობს, რომელიც აბსოლუტურად მიუღებელი და გაუგებარია. ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი შეკითხვა და მძიმე შეკითხვა. აი იმ გუნდთან შეხვედრაზე რაღაც პირველ შეკითხვას თქვენსაც დაუბრუნდით თუ მეორეს. სწორედ ეს იყო ჩემთვის ყველაზე მძიმე და რაც მთავარია, თქვათ, კვირიკაშვილის გადადგომა ამ ხალხს ვერ გაამდიდრებს, ხო? ვინც სიღარიბეს ზღვარს მიღმა არიან და მათი მდგომარეობის გამოსახულება ამ ნაწილზე ჩვენ ძალიან ბევრს ზრუნავთ და გვინდა წლის ბოლომდე ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, მთავრობა და თვითონ ბახტაძის მეთაურობით რამდენიმე ვარიანტს და ვარიაციებს იხილავს. მეც ძალიან ვაქტიურობ იმაში, რომ როგორმე საზოგადოების ეს ნაწილი ამ ზღვრიდან გამოვიყვანოთ და უარესი ფორმა უკეთესობისკენ შევცვალოთ და გვინდა ეს მოვახერხოთ წლის ბოლომდე მოვახერხოთ, აი ესა გვაქვს სამიზნეთ და ძალიან ვცდილობთ. მე ვფიქრობ, რომ მოვახერხებთ და შევძლებთ ამას და უახლოეს დროში ალბათ მაგაზე გუნდი მუშაობს და უფრო დაწვრილებით საზოგადოება ამაზე გაიგებს. ამის შესახებ გაიგებს. ძალიან კარგი. ბატონო ბიძინა, თქვენ უკვე ისაუბრეთ ნაწილობრივ და სულ ცოტა ხნის წინაც ახსენეთ და ადრეც გითქვამთ, რომ ქვეყნის წინაშე ერთ-ერთ უმთავრეს გამოწვევა არის ის, რომ საქართველოში დემოკრატიის განვითარებამ მნიშვნელოვნად გაუსწრო ეკონომიკის განვითარებას. რამდენად სერიოზული არის, ვთქვათ, აი ეს პრობლემა და ზოგადად რაში მდგომარეობს აი ამ პრობლემის არსი? ძალიან სერიოზულია. მე კიდევ დაუბრუნდები და 1000ჯერ მომიწევს დაბრუნება ამ საკითხზე. არ დამზარდება, რამე თუ მინდა რომ საზოგადოებამ ეს კარგად გააცნობიეროს და კარგად გაიგოს. ის რომ ჩვენი საზოგადოება არის, როგორ გითხრათ, ძალიან გამოცდილი ისტორიული კულტურა მაქვს ჩვენ მხედველობაში სახელმწიფოებრიობის თუ გნებავთ, 30 საუკუნოვანი კულტურა გვაქვს, ამავდროულად ჩვენ არა გვაქვს თქვათ უახლოესი კულტურა რამე თუ ამასაც აღარ გავჩერდები რომ ბოლო 200 წელიწადი რეალურად სახელმწიფო არ გვიმართია, ეს ჩვეები არა გვაქვს, ეს ცალკე პრობლემაა. მაგრამ დემოკრატია და ადამიანის უფლებების დაცვა განუხრელად რაც აუცილებელია და რაც ძალიან სანუკვარია და ძალიან სათაყვანოა თუ გნებავთ აუცილებლად ინსტიტუტები სანამ გამყარდება ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს და გაღრმავდეს. ამ დროს ასეთი ეკონომიკა ვერ მოდის შესატყვისობაში. როგორც წესი დემოკრატიულ ღირებულებებს უკვე ქონების მქონე ხალხი ვთქვათ, ვინც უკვე პროფესიონალები რაც რის ნაკლობებაც ჩვენს ეკონომიკაში ყველა დარგშია ამის განცდა და ადამიანები რომლებიც პარალელურად ხდებოდა ეკონომიკისა და დემოკრატიული ღირებულებების განვითარება ერთმანეთს ავსებდნენ, როგორც ეს ისტორიულად ყველა ქვეყანაში, სადაც ეს უკვე მაღალ დონეზე ასული განვითარებულ ქვეყნებში, კარგად მოგეხსენებათ. და ჩვენ შემთხვევაში რომ მაქსიმალურად და მსგავსი შესადარი არა ისეთივე, რაც განვითარებულ ევროპულ ქვეყნებში, მაგრამ თუმცა ძალიან ბევრი მაჩვენებლებით საერთაშორისო კვლევებს თუ ნახავთ, თუ გინდ მედიის თავისუფლებით, თუ გინდ მთავრობის გამჭვირვალობით, ეფექტურობით ესე შემდგომ, ძალიან ბევრ ევროკავშირის ქვეყნებსაც უსწრებს დღეს საქართველო. ამ დროს ეკონომიკა არის ესეთი, როგორიც არის. და ჩემი რესურსი ამ შემთხვევაში, ჩემი პირადი რესურსიც ამ დისბალანსში მინდა რომ მაქსიმალურად ქვეყანას მოვახმარო, გუნდს მოვახმარო, რომ როგორმე ვინმეს თუნება არ გაუჩნდეს და უარი არ ვთქვათ იმ ღირებულებებზე და ამ დროს ეკონომიკა დავაწიოთ იმ დემოკრატიულ ღირებულებებს, რომლებიც თავისთავად, რომ საზოგადოებაში არ განჩნდა რა თვინდა ეს თუ ეკონომიკა არა გვაქვს, სწორედ ეს ღირებულებები, თავისუფალი და ბაზარი, კონკურენტუნარიანი ბიზნესი, ეს ყველაფერი რაც ნაწილია დემოკრატიულობის, ეკონომიკის ზრდას, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს და ჩვენ უნდა როგორმე მოახერხოთ ეს, მოვითმინოთ, ავიტანოთ. ძალიან რთული სამართავია. ისე დაუბრუნდები უკან და ეს დემოკრატიულობა და დემოკრატიზაცია სააკაშვილი და მისი გუნდი რო იძახდა, არავინ არ ამბობდა იმდეს ჩვენს გუნდში, არავინ არ იმეორებს. სურვილი არ ქონდა თუ არავინ არ იტყვის, მაგრამ მათ ეს ვერ შეძლეს. უნიათოს რომ ეძახიან ქართულ ოცნებას და დღევანდელ ხელისუფლებას, სწორედ უნიათობა იმაში იყო, რომ მათ ვერ მოახერხეს იმ მეთოდებით მართვა. თორე სააკაშვილი გარეთ აფორმებდა ამას, თუ გინდა ამით ჩანს მისი სურვილი, რომ სურვილი დიდი ქონდა, რომ დემოკრატიულობით ამაყობენ ქვეყნები და ამაყობენ პიროვნებებიც, ვინც მონაწილეობას ღებულობს ამ პროცესში. და გარეთ რომ გახვიდოდი ჩვენ ხელისუფლებაში, როდესაც მოვედით პირველ წელს, ძალიან დიდი სიზნელეები გადავიტანეთ გინდათ ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროპაშიც, იმიტომ რომ გაფორმებული იყო საქართველოს დემოკრატიის შუქურად. ამ დროს სააკაშვილი გამალებულად დიქტატურას აშენებდა, სხვანაირად მართვა მაგ კაცმა და მაგ გუნდმა ვერ შეძლო, თუმცა სურვილი რომ ჰქონდათ, თუნდაც მათივე შეფუთულით, მოტყუებული ინფორმაციით ევროპაში თუ ამერიკაში აიხსნება, რომ სურვილი დიდი ჰქონდათ, მაგრამ ვერ მოახერხეს და ვერ შეძლეს. უნიათობა სწორედ იქ მოიხსენიებოდა ხელისუფლების. დიქტატორული მართვა და ის რასაც ახლოს დიქტატორულს ვერ დავარქმევდით, მაგრამ აქეთ მიდიოდი ეს კაცი უკვე ავტოკრატიული ან ამის მსგავსი რაღაც შეიძლება დაერქვა სიმართლობას, რასაც ისინი ახორციელებდნენ და ძალიან ნათლად ჩანდა, რომ გზა მათი იყო დიქტატურისკენ. აი ასეთი ტიპის მართლობა, დემოკრატიული მართლობა, რომ მთავრობა უნდა იყოს გამჭვირვალე, რომ საზოგადოება უნდა იცოდეს რასაკეთებს, რომ კორუფცია უნდა იყოს წარმოუდგენელი, რომ ნებისმიერ ჩინოვნიკზე უნდა საზოგადოებას არ უნდა გაუჩნდეს კითხვები, ნებისმიერ ჩინოვნიკს პირდაპირ ამ ტერმინს ვმყარობ, რომ დაგჭირდებათ, უნდა გაიხადოთ და ნახონ, რომ თქვენ სუფთა ხართ, უკაცრავად ესეთი ვთქვათ პირდაპირ მნიშვნელობით არ გაიგონ. სწორედ ესეთი მართვა არის ძალიან რთული. ასეთი ეკონომიკის შემთხვევაში, რომ ამდენი სიღარიბე გვაქვს, დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობა, როცა კაცს სამსახური არ აქვს ღირსეული და მას ამაზე შემოუძახო და ეს ფასეულად დაუხატო, ძალიან რთულია. როცა ყველას აქვს უფლება აზრის გამოხატვის, თავისუფლად გამოდიან და გამოხატავენ და ნახეთ ბოლო მიტინგები როგორი იყო, როგორი მოთმენით, როგორ ოსტატურად, როგორ პროფესიონალურად თუ გინდა გახარია გავიხსენოთ, აბა ნახეთ როგორი მიტინგები იყო, როგორ გრძნობდნენ საზოგადოებას და როგორ იცავდნენ ძირითად ღირებულებებს და როგორ ახერხებდნენ ხელისუფლების შენარჩუნებას და სტაბილურობას, სახელმწიფო სტაბილურობას. ეს არის უაღრესად რთული. მარტივი რაც იყო გააკეთა წინა გუნდმა. აი სწორედ ეს ხელისუფლება არის ძალიან ძლიერი თუ გნებავთ, ესეთი მართვის სტილი არის ძალიან რთული და უნიათობა სიტყვა გამახსენდა. ახლა იქით გაიხსენე სწორედ. მათი უნიათობის საფუძველზე მოხდა ის, რითაც დაიწყეს 2003 წელს და მეც ძალიან აღფრთოვანებული ვიყავი იმ რევოლუციით და ძირითადად მხარდამჭერის თუ გნებავთ, იმის შემდგომ, როდესაც მოვიდნენ და არა რევოლუციის პროცესში და აღფრთოვანებული ვიყავი, ნახეთ შედეგიც რაც მივიღეთ. მათ ვერ შეძლეს და ვერ მოახერხეს ამ მეთოდებით მართვა ქვეყნის, რაც არის უაღრესად რთული და საზოგადოებამ კარგად უნდა გააცნობიეროს და ანგარიში უნდა გაუწიოს ამას, რომ ეს არ არის მარტივი პროცესი, რომ ჩვენ დღეს ღარიბები ვართ. მე ჩემს გამოსვლაში გავიხსენე ჩვენი უახლოესი ისტორია. სამწუხაროდ ჩვენ მოახერხეთ და ყველა უბედურება ჩვენ თავზე დავატრიალეთ. ჩვენ რო თავისუფლებისკენ სწრაფი ერი ვართ, ეს ვაჩვენეთ თუ გინდ 9 აპრილი დავიწყოთ და იმის შემდგომი პროცესები როგორც განვითარდა, ჩვენ მოახერხეთ ემბარგო გამოუცხადეთ რუსეთს, დავკეტეთ ყველაფერი, დავანგრიეთ მთლიანად ეკონომიკა, მოახერხეთ სამოქალაქო ომი, ნულამდე დავიყვანეთ და დავანგრიეთ ყველაფერი. ამ ფონზე რეალურად იმის შემდგომ ვთქვათ, ახალი დაავადება გაჩნდა ეს გუნდი, რასაც ნაციონალური მოძრაობა ქვია და ის რაც მივიღეთ, რომ საპატიმროდ გადაიქცა მთელი ქვეყანა, იქ ეკონომიკა ვერ გაიფურჩქნებოდა და არც გაიფურჩქნა, პირველი 2 წელი იყო მატყუარა და მართლაც იყო რაღაც შედეგები, იმის შემდგომ რაც გაგრძელდა, როგორც გაგრძელდა, გასაგებია, გასწრება უნდა და აქედან ისა შეეძლო გაესწრო, რეალურად ჩვენი მოსვლის შემდგომ ჩაეყარა ჯანსაღ ეკონომიკურ საფუძვლებს ნიადაგი და ამის შემდგომ დაიწყო პროცესი. ეს არის ძალიან ცოტა, 5 წელი და 10 წელიწადი რომ ეკონომიკაში საოცრებები მოახდინო, ეს წარმოუდგენელია, მაგრამ პროცესია სწორი, მიმართულებაა სწორი, ამაზე აკრიტიკოს ოპონენტებმა რამდენიც გნებავთ და ეს უნდა დავიცვათ და უნდა მოვახერხოთ კიდევ რამდენიმე წელიწადი, თქვათ, აი 20-30-ში გახსოვს თქვენც მონაწილე იყავით. მე მაშინ შეგნებულად არ ვამბობდი დროს. მე ვფიქრობ, რომ 2030 წლამდე დღეს კიდევ 5 წელიწადი გავიდა, იმის შემდგომ და დაუახლოვდით არც ისეთი ტრაგიკული დროა, თქვათ 12 წელიწადი. ჩემი თუ გნებავთ მიზანია და ოცნებაცაა, რომ ამ 2030 წლამდე ჩვენ მოახერხოთ 4400 თუ 4500 12000 გადავაცილოთ, თითქმის სამაგია ეს და ორმაგიც 10000 რომ მაინც გადაშორდეს ერთო მოსახლეზე წარმოებული პროდუქცია და ჩემი აზრით რეალისტურია და რეალურია, რომ 12000-აც გადაშორდეს ერთო მოსახლეზე წარმოებული პროდუქცია 2030 წლამდე. ამავდროულად მე ბევრი საუბარები მქონდა ამ მიმართულებითაც ევროკავშირის წევრობაც შეიძლება მოახერხოთ 2030 წლამდე. მაგრამ ეკონომიკის გარეშე ამას დიდი ფასი არ აქვს და ალბათ ვერც მოახერხებთ. თუ ეს მოხდა და მიზანიც ესაა და ოცნებაც ესაა და რეალურია ძალიან, ჩვენ შეგვიძლია ჭეშმარიტად გავხდეთ ევროპული ქვეყანა. თავისი დემოკრატიული ინსტიტუტებით, არა ვთქვათ ძალიან მაღალი ეკონომიკით, მაგრამ უკვე შესადარი ეკონომიკით და ამის შემდგომ ქვეყანა აღარ იქნება მოწყვლადი. ამ თემებს რომელსაც მე ვიხსენებ, ეკონომიკის და დემოკრატიის შედარება ძალიან ხშირად, ეს დაკარგავს თავის მნიშვნელობას, აღარ იქნება ისეთი სახიფათო ქვეყნის სტაბილურობა და სახელმწიფოს მართვა, უკან შემობურნების ვთქვათ ალბათობა ძალიან შემცირდება, რომ ესეთი ეკონომიკის შემთხვევაში და სტაბილური დემოკრატიული ინსტიტუტების შემთხვევაშიც და შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაც როლი და ამოცანა შესრულებულია, რომ ჩვენ ქვეყანა გამარჯვებამდე მივიყვანეთ. აი ეს დარჩენილი დრო 10-12 წელიწადი. ვთქვათ, ჩვენ გვჭირდება ძალიან ეფექტური მართვა და ძალიან დიდი სიფრთხილე, რომ არ მოახერხოთ და კიდევ არ ავაყირავოთ ქვეყანა და კიდევ უბედურება არ დავატრიალოთ. ბატონო ბიძი, ამჯერად მინდა გკითხოთ იმ პერიოდზე, როცა თქვენ უკვე აღარ იყავით პოლიტიკაში, ანუ დაახლოებით 5 წლის წინ წახვედით საჯარო პოლიტიკიდან. საინტერესო არის, რამდენად იღებდით ქვეყნის მართვაში მონაწილეობას? რამდენად ვიყავი არაფორმალური მართველი? რამდენად იყავით არაფორმალური მართველი? თქვენ კითხვის დასმის, რასაც ოპოზიცია მუდამ ახმაურებდა. რა თქმა უნდა, ის რომ მე არაფორმალურად არ მართავდი არც მთავრობას და მით უმეტეს ხელისუფლებას, ამის კარგი მაგალითი თუნებას ოპოზიციას, ჩვენ მეგობრულად რო არ დავშორებულად კვირიკაშვილთან უკვე გაიგო საზოგადოებამ და დღესაც ბევრი ვისაუბრე ამაზე, აგერ არის ეს კაცი და თქვას რამდენად მართავდი და ვერ ევოდი მე მის ფუნქციებში. რა თქმა უნდა, ესე არ იყო. მცდელობაც კი არ მქონია. ძირითადი მცდელობა მქონდა სწორედ ამ ნაწილში ეკონომიკის, რომ ბანკებმა გადაჭამეს ქვეყანა და რეგულაციები უნდა შემოეღოთ, რასაც ვერაფრით ვერ მივახციე. სხვა საკითხებში არაფერი დაჟინებითი მოთხოვნა მე მასთან არ მქონია და არავითარი ხშირი ზარები. თვითონ თუ რაღაც ფორმალურ ზარებს გამიკეთებდა, თქვა და შემეკითხებოდა, მასზე რა თქმა უნდა შესაძლებელსდაგვარად პასუხობდი. ეს კარგი მაგალითია იმის, აგერ არის ეს კაცი, არ არის ჩემი მეგობარი დღეს და კითხონ, რამდენად მართავდი. თუ მქონდა მცდელობა მისი მართვის, არავითარი. იმას, რასაც მაბრალებენ და არაფორმალურ მართლობას ეძახიან, მათ ერევათ საზოგადოებრივ კონტროლში. და ერევათ იმაში, რაც მე ძალიან ხშირად მithქვავს ტელევიზიით, რომ მე მაქვს საზოგადოების გარკვეული ნდობა და ამ ნდობით მე შემიძლია ვისარგებლო ნებისმიერ მომენტში და ნებისმიერი ხელისუფალი გავაკრიტიკო. აი კონტროლი, რასაც ქვია საზოგადოების და რაშიც ჩვენ სამწუხაროდ, იმიტომ რომ არ ქონდა პრაქტიკა, გამოცდილება ცოტა გვაქვს და საზოგადოება შეიძლება ეფექტურად ამას ვერ ახერხებს, მე გარკვეულწილად ვავსებ. ის რაც მაქვს საზოგადოებიდან ნდობა, საზოგადოების ვუბრუნებ და მის ფუნქციას ვასრულებ და ვაძლიერებ, ესე შეიძლება ვთქვათ. მე ანგარიშს მიწევენ, რა თქმა უნდა. ამ კონტროლს ანგარიშს უწევენ, რამე თუ იციან, რომ მე შევხედავ და კარგად ვაფასებ და ვაანალიზებ, რაც ხდება და როგორც ხდება და ყურადღებით ვადევნებდი თვალს. წასული კაცი 5 წლის განმავლობაში შვენივრად იცოდნენ ჩემმა გუნდის წევრებმა, რომ მე ძალიან კაპაციცებით თუ გნებათ ვადევნებდი თვალყურს, რა ხდებოდა და როგორ ვითარდებოდა პროცესები და ძალიან კარგად იცოდნენ ის, ვისაც სურვილი ქონდა ხელი წაცდენოდა იმ მიმართულებით, რომ მე პასუხს მოვითხოვდი. მოვითხოვდი როგორ? მე არ ამყავს ჩემი ჯარი და პოლიცია. გამოვიდოდი და ვიტყოდი საზოგადოებაში. სხვათა შორის აქაც ამან იმუშავა სწორედ. როდესაც კვირიკაშვილმა ისე მოისურვა თქვათ ამ ფორმით და სხვა ფორმით, ამას ვერ დაუბრუნდები, დიდი განმარტებები ჭირდება. სწორედ ეს შევახსენე, რომ მე გავდივარ და საზოგადოებას ვეუბნები, რომ არავითარ რჩევებს არ გაძლევ და ეს მინდა რომ გავაფორმო. აი აქედან დაიწყო ჩვენი ახალი ურთიერთობები ამ გასული წლის ოქტომბრიდან თუ გნებათ, როდესაც ვნახე რომ იქ სიტუაცია იყო უკვე მძიმე და მე მას ვუთხარი, რომ მე გამოდივარ საზოგადოებაში და ვამბობ, რომ საერთოდ ავერები თქვენს მთავრობაში და საერთოდ აღარც შეკითხვებზე დამირეკო, არაფერზე აღარ დარეკო. ამან შეაშფოთა სწორედ. გუნდი დამეშლება მთლიანად და გუნდის დაშლაზე მეტად იმას განიცდიდა, რომ საზოგადოებაში შეიძლება მას გარკვეული რესურსი დაეკარგა. აი ეს არის ის, რასაც არაფორმალურ მართლობას ეძახიან და ნაწილობრივ ახლა რამდენად გასაგებად თქვი, არ ვიცი კვირიკაშვილთან დაკავშირებით ეს, იმიტომ რომ ეს დიდი თემაა და ესე მარტივად ნათქვამი შეიძლება, მოკლე ნათქვამი კარგად არ იყოს გაგებული. მე არ მართავდი, არ ყოფილა არაფორმალური მართლობა გარწმუნებთ. მე ძალიან შეჩვეული ვარ, ძალიან კანონმორჩილი ვარ და ძალიან ვცდილობ, რომ მე პირველი დავემორჩილო კანონებს და ამას ვითხოვ სხვებისგანაც. მართვას ეძახიან, კონტროლს არ ქვევენ მართვას, რომ მე ხვდებოდა მთელი გუნდი და ძირითადი ნაწილი გუნდში არიან ძალიან კარგი ადამიანები დაკომპლექტებული და არ საჭიროებდნენ, შიშის ფორმით არ მართავდნენ, ისინი მართავდნენ, იმიტომ რომ ისეთივე ღირებულებებით სარგებლობენ. მაგრამ ვისაც ქონდა განცდა და ქონდა სურვილი და ექნება მომავალშიც, მათ იცოდნენ, რომ მე კონტროლს ვაწარმოებ. მე მაქვს მონიტორინგი და იცოდნენ, რომ მე ხმას ამოვიღებ. აი ამას უწევდნენ ანგარიშს. ამას ეძახის ოპოზიცია არაფორმალურ მართვას. მე არ მგონია, რომ ეს არის არაფორმალური მართვა, ეს არის ის როლი საზოგადოების, რომელსაც მე ვავსებ და ამჯერად რამდენად შეიძლება ითქვას, რომ დაბრუნდით მართვაში? ეხლა დაბრუნდი მართვაში, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ მომიწია და ნახე, რომ კონტროლით ვეღარ ვახერხებდი. და ვთქვათ, იგივე ოქტომბერში, როდესაც ჩვენ ოქტომბერში არა, მაგრამ ახალი წლისთვის უკვე გუნდში გაცხადებული მქონდა, რომ პარტიის ყრილობაზე მე დაბრუნდებოდი. რასაც არავის არ ქონდა რესურსი წინამდებობა გაეწია, თუმცა ძალიან ბევრი დაუდგებოდა წინ რომ ქონებათ ამის შესაძლებლობა. მე გარედან ვეღარ მოახერხებდი. ის რომ მეთქვა, რაც უმრავლესობასთან შეხვედრაზე კვირიკაშვილს უთხრა, რომ ჩემი პოზიცია რომ უნდა გადადგე და გამოვალ და გარეთაც ამას ვიტყვი, ეს რომ მეთქვა მანამდე სანამ მე თავმჯდომარედ გაფორმდებოდი, ალბათ სიცილით მოკვდებოდა კვირიკაშვილი. სიცილით მოკვდებოდა ალბათ და იმის მერე ყურმილს აღარ აიღებდა. მე დამჭირდა შემოbrunება. მე რა თქმა უნდა მართვაში მონაწილეობ დღეს, პარტიის მართვაში და პარტია რომელიც არის დღეს წამყვანი პარტია, რომელსაც პარლამენტში ყავს უმრავლესობა და არათუ უმრავლესობა, საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომელიც მთავრობაც ქართული ოცნებისა და დაწყებული გამგებლიდან პრემიერამდე ყველა ამ პარტიის წევრია, ამ ფონზე პარტიის თავმჯდომარეს ლეგიტიმურად, აბსოლუტურად ლეგიტიმურად აქვს უფლებები, საკმაოდ ბევრი უფლებები და მე რა თქმა უნდა უკვე დავბრუნდი მართვაში. კონტროლის ნაცვლად ეხლა მართვის ნაწილი შეიძლება ვთქვათ, რომ ვარ, ოპოზიციის გარკვეული ნაწილი, რომელიც მაინც არ ერიდება უხეში სიტყვების გამონათქვამს, ისევ არაფორმალურს მეძახის, თუმცა გაფორმებული თავმჯდომარე ვარ დღეს პარტიის და პარტიის თავმჯდომარეს აქვს საკმაოდ ბევრი უფლებები. ოპოზიციის ბრალდებები ახსენეთ რამდენჯერმე და ფაქტი არის ისიც, რომ ოპოზიცია ნებისმიერ მოვლენაში ხედავს თქვენს ბრალეულობას. ის რის მოძიებაც შევძელით მოკლე დროში საკმაოდ მოცულობითია და ბუნებრივია, რომ დღეს თითოეულ მათგანზე და თითოეულ ბრალდებაზე საუბარი ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ რაც თვალში საცემი არის ბრალდებების აბსოლუტური უმრავლესობა რჩება პასუხგაუცემელი და ფაქტია ისიც, რომ საზოგადოება ისმენს მხოლოდ ბრალდებებს. მე მაინტერესებს ასეთი რამ, თქვენი გუნდის წევრები რატომ არსებენ ამ ბრალდებებს არგუმენტირებულ პასუხს? რა არის? მოდით პირდაპირ კითხავთ, მათი დუმილის მიზეზი. პირველი ეს ბრალდებების ნიაღვარია პირდაპირ მნიშვნელობით და ყველას ვიტყვი, რომ ყველაზე აი ზოგადად ვერც ერთი ბრალდებას ვერ დაასახელებენ დღეს, რომ ის იყოს ლეგიტიმური. ყველა მოგონილი, გადაბრუნებული, კარგი გამიკეთებია და ცუდად აფორმებენ, ან საერთოდ მოგონილი და ყურით მოთრეული, რომელთანაც საერთოდ კავშირი არ მქონია. ოპოზიცია სხვათა შორის ცოტა მეტად მაფასებს ვიდრე საკუთარი გუნდი. მე არ ვიცი საზოგადოებაზე ვერ გადავიტან იგივეს, მაგრამ ოპოზიცია ნამდვილად ობიექტურად მაფასებს და აფასებს ჩემს როლს. მაკრიტიკებენ დაჟინებით, რამე თუ იციან, რომ მე მაქვს რესურსი იმისა, რომ საზოგადოება მენდობა და შემიძლია, თქვა, თუ ჩემი პერსონის დაგნილებით მიიღებენ შედეგს, შეუძლიათ სიტუაცია ამოაყირავონ, რაზეც ხელი ეკავებათ. დემოკრატიული მართვა ვერ შეძლეს, დღესაც იგივე ძალები ბობოქრობენ ან ერთკაციანი პარტიები და მათ არავითარი რესურსი არ აქვთ ელემენტარული ანალიზი რომ მაინც გააკეთონ ეკონომიკური. გამოდიან ეს ერთკაციანი პარტიები და პირდაპირ მლანძღავენ, ან შეურაცხყოფას მაყენებენ, არა მარტო მე, ჩემს ოჯახის წევრებს. ამით არიან ძირითადად დაკავებული. გუნდის წევრებს რაც შეეხება, ალბათ სურვილიც არ ქონდათ პრინციპში ნაწილ ხალხს ამის, მაგრამ ობიექტურად რესურსიც ცოტა აქვთ თითოეულს პრინციპში და თუმცა იმის შემდგომ რაც თავმჯდომარედ დაუბრუნდი, შეიძლება ეს რესურსიც გაჩნდა და შეიძლება უფრო მეტი უნდა უპასუხონ. თუ მათაც აქვთ, გუნდშიც აქვთ განცდა ვინმეს რომ იმ შეკითხვებიდან ან ლანძღვიდან ან დაბრალებიდან, რასაც აკეთებს უპასუხისმგებლო ოპოზიცია, რომელიმე ლეგიტიმურია, მე სიამოვნებით შევხვდებოდი ნებისმიერ გუნდის წევრს ერთად ცალ-ცალკე თუ რამე კითხვა რჩება, რომ შეიძლება მას საფუძველი კონდეს. არა, თუ აი მე გუნდსაც ვესაუბრები, რამე თუ უხერხულია ახლა გუნდი შევგრიბო და უთხრა რომ ადექით ახლა მე დამეცავით. მით უმეტეს ვთქვათ, უფრო ადრეულ პერიოდში, როდესაც მე საზოგადოების წევრი ვიყავი და ოპოზიცია მოახერხა ტაბუ დაადო ჩემს საკითხს, რომ თუ ივანიშვილზე რამეს პოზიტივს იტყოდი, უკვე ივანიშვილი დიქტატორია და რაღაც ასეთ რაღაცები მოახერხეს. ამ ფონზე მე არ მინდა დავადანაშაულო გუნდის წევრები ამაში, რამე თუ არ იყო ესე მარტივი ჩემი დაცვა, იმიტომ რომ ძველმა გუნდმა, რომელიც ძირითადად მართავდა მედიით და პიარი იყო მათი ძირითადი მართვის იარაღი, ხელგაწაფულობით და მოურიდებლობით თუ გნებავთ, გადააჭარბა და გუნდმა ვერ მოახერხა ეს, ვერ მოახერხა მეც პირადად. თუმცა ზოგიერთი მათგანი ახლა ნათელაშვილმა რომ შეგაქოს, თავი უნდა მოიგო კაცმა. მისი გინება შეიძლება პოზიტივში ჯდებოდეს საზოგადოებაშიც. ესეც არ არის ტრაგიკული. მე ფიქრობ, რომ გუნდის წევრებს ალბათ მართებს დაფიქრება ამასთან დაკავშირებით, რომ ჩემი რესურსი მე ისევ გუნდს ჭირდება პირველ რიგში და მათ ჭირდება და ასეთ შემთხვევაში თუ მათაც აქვთ და უერთდებიან ან ეჭვი აქვთ იმ ბრალდებებზე, რასაც მე მიყენებენ, ნებისმიერს უპასუხებდი სიამოვნებით. მთელი სქემა შეგვიძლია შევადგინოთ ნუსხა ამ ბრალდებების, ნებისმიერ შემიძლია გავცე პასუხი. როგორც თქვენ ამბობთ, ამ ნუსხიდან აუცილებლად უნდა გკითხოთ ერთი, რომელიც განსაკუთრებით აქტუალური არის და პოპულარული არის. ეს არის ხეების თემა. სადმე გაქვთ ეს ხეები და თუ აპირებთ საომალოდ ხეების გადარგვის გაგრძელებას? კარგი, აი მაგ ყველაზე დიდი ბრალდება ალბათ ჩემი და ყველაზე ახლოს ვთქვათ, შეიძლება საზოგადოებასაც მოეჩვენოს ლეგიტიმურობასთან, რომ ლეგიტიმურია ეს ბრალდება, რომ რა უბედურება ჭირს ამ კაცს, როგორც აფორმებს ამას რუსთავი ორი და ოპოზიცია რომ გადათხარა მთელი აჭარა სამეგრელო და სულ 120 ხეზეა საუბარი და რაც დამჭა შემოსატანი კიდევ რამდენიმე 140-ზე შეიძლება ავიდეს დღეს. ეს რომ კარგად გავარჩიოთ ეს პროცესი, რაც ყველაზე ხმაურიანი და ხანგრძლივი იყო ალბათ ოპოზიციის მხრიდან ბრალდებების, რომ სხვადასხვა ტიპის ბრალდებები, რომ იქ ინიზა გადავკეტეთ, იქ დენები ამოურთეთ, დიდი საცობები კეთდება, რომ გადაითხარა და დაინგრა, ამოინგრა და ამოითხარა და ვთქვათ აღარ ადგება ეკოლოგია, აღარ აღსდგება და ახშფოთებს მწვანეებს, რომ გავანადგურე მწვანე ბუნება, გავანადგურე ეკოლოგია და ესე შემდგომ. რეალურად, აი რეალურად თუ გავანალიზებთ, შემიძლია ცალკე გადაცემა მიუძღვნა ან საზოგადოების გარკვეულ ნაწილს შევხვდეთ, თუ გნებავთ ოპოზიციასაც კი საჯაროდ. პლუსის მეტი რასაც ვაკეთებ, არაფერი არაა. აი ნახეთ, მარტო მოსახლეობამ ერთადერთი მინუსი რაც აქვს ამას, თავშივე ვიტყვი, ის რომ ეს რაც კეთდება, დიდი ფული იხარჯება. და ეს რომ იყოს, თქვათ, ნაწილი მაინც სახელმწიფოს, შეიძლება ან პირადსაც რომ ხარჯავდა მხოლოდ პირადს, შეიძლება ვიღაცამ კითხვა დასვას, რომ ეს ჩიტი ბრუნად არ ღირს, მე ძალიან მიყვარს ეს გამონათქვამი, ამ შემთხვევაში შეიძლება ეს ვიხმაროთ და ეს თუ არ ღირს და მაინც აკეთებს, ესე იგი რაღაც სიტყვას ახირებასაც ოპოზიციას ვიხმარ და შეიძლება ლეგიტიმური იყოს, რომ მაგრამ ამ ახირებაში რა იმალება? ეს ფული, რომელიც არ ღირს, რა თქმა უნდა, იმ პარკად, რასაც მე ვაკეთებ, ძალიან ძვირი ჯდება და ძალიან ბევრი ფული იხარჯება მხოლოდ პირადული. მხოლოდ იმიტომ, რომ მთლიანად საზოგადოებაში და საქართველოში რჩება და ჩამოგითვლით. აი მოსახლეობამ ამ 10 თუ 12 მილიონი ლარი მიიღო ხეების კომპენსაციად და კომპენსაციად იმისთვის, რომ გავეტარებინე საკუთარ ნაკვეთზე. და აი გაგაცინებთ ახლა, ისე მიეჩვენენ ხალხი, რომ ივანიშვილი მაინც გადაიხდის. ნაკვეთის ღირებულება თუ არის, თქვათ, სადღაც ზღვიდან მოშორებით 10 ლარი კვადრატული მეტროს 10 დოლარი, მე გატარებაში ვიხდი 10 დოლარს. აი ერთ საათით გადავივლი და ის ნაკვეთი ისევ დარჩა. და ზოგჯერ მეცაც ვიხდი. ისეთი მოთხოვნადია. ესე იგი ეს ფული რჩება მთლიანად მოსახლეობაში. რკინიგზასაც ძალიან დიდი ფული აქვს მიღებული იმაში, რომ ჩახსნას და გადაკეტოს, რომ გადაიაროს ამ მანქანამ გარკვეულ დროს, მაგრამ არასდროს არ ყოფილა შემთხვევა არც ერთი წუთით მატარებლის მოძრაობის შეფერხების, რასაც ძალიან ხშირად სრულობს რუსთავი 2. გარდა ამისა, ვთქვათ, ამ პროცესში სამი ბორანი ძალიან დიდი შემოვიდა საქართველოში, რომელიც დარჩება და მან შეიძლება ეკონომიკაში გარკვეული როლი ითამაშოს. სპეციალური მანქანა, რომელიც 1,200,000 ღირს, დარჩება საქართველოში, რომელმაც შეიძლება ესეთი მძიმე ტვირთები გადაიტანოს. კიდევ შემიძლია ძალიან ბევრი, თუ გინდ ბიუჯეტში, მე მგონი 14 მილიონი ლარი შევიდა ბიუჯეტში ამ პროცესიდან მთლიანად. ვერ დამისახელებთ ვერც ერთ მინუსს. ერთი პატარა მინუსი, რაც შეიძლება დავასახელოთ, ის რომ გარკვეულ დროს რამდენჯერმე იყო, რომ საცობები წარმოიქმნა 5 და 10 წუთიანი, მაქსიმუმ 15 წუთიანი, დღესაც ბოდის მოვუხდი მძღოლებს სამოხრეხლობისთვის. ამაზე მეტი არაფერი არ გაფუჭებულა, არაფერი არ გაჩეხვილა, არაფერი არ გადაშენებულა, მით უმეტეს არავითარ ეკოლოგიას არაფერი არ შეხებია. მე რო ეკოლოგიაზე მსაყვედრობენ ხალხი, რომელსაც ერთი ხე არ დაღურდავს, მარტო ჩოლოქზე გავიდნენ და ყველაზე ცუდი ადგილი თუ შეიძლება აჭარა გურიის საზღვარზე, რაც იყო ის დაჭაობებული და ძველი ტიპის კანალიზაციის ბუნკერები იდგა იქ ბეტონის. აი ციცინათელას ადგილზე და იმის საპირისპირო მხარეს. ათასობით ევკალიპტი და ყველაზე ცუდ ადგილზე ყველაზე საინტერესო პარკი გაკეთდა იქ, რომელზეც არავინ არ საუბრობს. ხეების გადარგვის თემას პოზიტივის მეტი არაფერი არ ახლდა. პარკიც იქნება ძალიან საინტერესო და მე ვთქვი თავის დროზე, რომ ეს პარკი საზოგადოებრივი იქნება, მაგრამ ოპოზიცია ამაზე საერთოდ არ აკეთებს მინიშნებას. საკუთარ სახლში და საკუთარ ეზოში მიაქვს. საკუთარი იყო ჩემიც მიწები, როდესაც ციცინათელას ვაშენებდი, ის მიწები მე შევისყიდე ზოგი მოსახლეობისგან, ზოგი სახელმწიფოსგან. შევისყიდე, ავაშენე ციცინათელას და სახელმწიფოს თავის მიწებიანად ვაჩუქე. ესევე იყო თუ გნებავ დიდველზე ბაკურიანში, რომ მე შევისყიდე მიწები და მერე სახელმწიფოს დაუბრუნე თავისი აშენებული საბაგიროთ. ესევე მოხდა თუ გნებავთ საკონცერტოზეც. და კიდევ არის შემთხვევები, რომ მე ვყიდულობ მიწებს, რაღაცას ვაკეთებ და თავის მიწებიანად სახელმწიფოს ჩუქნი. დღესაც ამ პარკზე რო გადაიჭრეს ვენები, რომ საკუთარ სახლში და საკუთარ ეზოში მიაქვს. მეც ვთქვი და ჩემმა თანაგუნდელებაც, ვინც ამაში მონაწილეობას ღებულობს, მე მაქვს ხედველობაში ქართული ჯგუფის წარმომადგენლები, რომ ეს იქნება საზოგადოებრივი იციან, მაგრამ აბა ვინ ამბობს მაგას, რომ საზოგადოებრივი საკუთარ სახლში მეათრევს და უხეში სიტყვებით ხმარობენ. ძალიან საინტერესო პარკი შენდება სხვათა შორის. და ძალიან კარგი პარკი გაკეთდება კიდევ ერთი საქართველოში. ერთადერთი მინუსი რაც აქვს კიდევ ვიძახი, რომ ეს პარკი იმ ფულად ალბათ არ ღირდა, მაგრამ ეს ფული ისევ საქართველოში დარჩა, ან ტექნიკის სახით, ან პირდაპირ გადასახადების სახით, რომელიც მოსახლეობას 5 მილიონზე მეტი გზების შენებლობაში ჩავდე მე, რომელიც დარჩება. და არა ის, რასაც მაბრალებდნენ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტით მაგას როგორ ვიკადრებ, სახელმწიფო ბიუჯეტით ჩემ პირადზე დავხარჯო, მაგას როგორ ვიკადრებ, მაგრამ ოპოზიცია სიცრულის მეტი არაფერი არ აქვს. პირიქით პროცესი კი ხდებოდა, რომ ჩემი კერძო ფულით მინიმუმ 5 მილიონი ლარით გაკეთებული გზები დარჩება ისევ და მოიხმარს მოსახლეობა და ძალიან ბევრი ამის შემთხვევები. და ყველაზე მეტი მინუსი პლუსი რაც ქონდა, მაინც ახლა გამახსენდა ამ პროცესს. თვითონ პროცესი იყო საინტერესო. ის რომ ჩვენ დემოკრატიას ვეთფით და დემოკრატიული ინსტიტუტების გამყარებაში გვინდა რომ გადატეხა შევიტანოთ. ამ ფონზე და წინა ხელისუფლების ფონზე როგორ ექცევოდნენ საკუთარ მოსახლეობას. აბა ნახეთ პროცესი როგორ მიმდინარეობდა 2 წლის განმავლობაში. როგორი ვაჭრობა მიდიოდა თვითეულთან ჩემი იურისტების. ვერცეც ვერ ნახავთ პროცესს, რომ ვინმე სურვილი საწინააღმდეგოდ მე რამე სხვა ბერკეტით შევეცადე, თუმცა ძალიან ხშირად ძალიან ისეთ რაღაც სისულელით უკაცრავად, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობით სისულელეს ითხოვდნენ, ვთქვათ, რაც ღირდა ვთქვათ $10 ითხოვდნენ 1000. ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, 10ჯერმეც ვიხდიდი, მაგრამ იქ ვამუხრუჭებდი. მთავარი პროცესში ეს იყო, რომ კაც რომელსაც მომაწერენ იმაზე მეც. ძალაუფლებას რაც მაქვს, გაცილებით მეც, არსად არ მიკადრებია, რომ ვინმეს უფლება შემელახა. ეს ჩემთვის არის ძალიან ძვირფასი. საზოგადოებამ კარგად გაიგო, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია ყვირის, ეს კაცი ყველაფერი შეუძლია და საოცრებებს მოახდენს, ვერცად ვერ ნახა, რომ ოდნავ მაინც ადამიანის საკუთრების უფლება შევეხე და ან რაღაც დავარღვიო. პირიქით პროცესები იყო სულ. ოპოზიციის მხრიდან ძალადობა, ისევ მათგან ნახეთ, კანონებს არღვევდნენ, კეტავდნენ, სადაც არ უნდა დაეკეტა, წვებოდნენ, სადაც არ უნდა დაწვეულიყვნენ და ესე შემდგომ. ყველაზე კარგი რაც მოხდა ამ 2 წლის განმავლობაში, ძალაუფლების მქონე კაცმა, მართლა მაქვს გარკვეული ძალაუფლება, მაგრამ არა ისეთი, როგორც ოპოზიცია ხატავს, არსად ყველგან ვემორჩილებოდი კანონს და ვემორჩილებოდი განუხრებლად. უაღრესად პატივს სცემდი კერძო საკუთრებას და ადამიანის უფლებებს. ეს კარგი, ამის მერე ეხლა ღმერთმა ნუქნას რომ რამე კიდევ შემობრუნდეს, მოსახლეობაში უკვე გაჩნდა განცდა, რომ ეს მისია და მისი გადასაწყვეტია და ივანიშვილია თუ პეტრიაშვილი თუ კიდევ ვიღაც უბედურებაა, ვერაფერსაც ვერ უზავს და ვერაფერსაც ვერ დააკლებს. ვიღაცებს არ მოუნდათ აბსოლუტურად გაუგებრად, ელემენტარულად არ მოუნდა, არ მინდა და კარგად იყავი, ბოდიში მოგვიხდია და წამოსულვართ. აი ეს პროცესი იყო ძალიან საინტერესო. როგორ ყველა უნდა ემორჩილებოდეს კანონს. ნებისმიერი ფული გაქვს, ჭარბი თუ თანამდებობა გაქვს, კეთილინება და ყველას ანგარიში გაუწია. აი ეს პროცესი იყო ყველაზე კარგი საჩვენებლად. აბა დაასახელონ ერთი მომენტი მაინც, რომ ვინმე განაწყენებულია, იმიტომ რომ დაჩაგრეს. ვერც ერთ მომენტს ვერ ნახავენ ასეც. ეხლა წარმოიდგინეთ, ეგ გაეკეთებია სააკაშვილს. ხო გბილებით მეატანინებდა იმ ხეებს ყველას, თავისი ზურგით მეატანინებდა. ხო წარმოიდგინეთ სხვაობა რა. აი ეს არის კარგი ამ პროცესში და ალბათ ყველაზე საამაყო და ყველაზე კარგიც ამ ხეების პროცესში ალბათ ესაა. მაგრამ აქ არ მინდა რომ გავჩერდე. თუ გვაქვს დრო ამ ხეებს მე მინდა კიდევ დავამატო, გავიხსენო პანორამაც და გავიხსენო ერთლარად ნაყინი მიწისქვეშა გადასასვლელი, რაზეც თუ გახსოვთ რამდენიმე კვირა მთელი საქართველო ყირაზე დააყენეს, რომ ივანიშვილმა ერთლარად იყიდა პუშკინის სკვერი, ესე ამბობდნენ. ამ დროს პუშკინის სკვერს მიმდებარე მიწისქვეშ, ის რომ მიწის ზემოთ არაფერი არ დაზიანებულა და არაფერი არ გაჩერებულა, მიწის ქვეშ სასტუმროს, რომელიც თავისთავად კარგია რომ შენდება, ავტოსადგომი გაკეთდა. მე იმას რა თქმა უნდა გადავიხდიდი და მაგას სალაპარაკოთ არ გავხდიდი ერთ ლარსაც კი, მაგრამ ისევ დავარღვევდი პროცესს. ისევ დავამახინჯებდი რაღაცას და რაღაცას სწორ შეფასებას არ მივცემდი. არ შეიძლება, როდესაც ავტოსადგომებზე ესეთი მოთხოვნაა, რომ მიწის ქვეშ სახელმწიფომ აიღოს, მიწის ქვეშ გადასასვლელზე აიღოს სახელმწიფომ ფული. და თუ დააკვირდით და მიაქციეთ ყურადღება, კარგი არ მოხდა, ცუდი მოხდა, მაგრამ ხომ მოხდა. მერიამ გამოიტანა სამი ადგილი მიწისქვეშა გადასასვლელებში ავტოსადგომების მშენებლობის. სამივე საინტერესო იყო, არანაკლები პუშკინის სკვერისა. ვაგზლის მოედანთან, სადაც უამრავი მანქანებია და მუდმივად იქნებოდა იქ დაკავებული. აღარ მახსოვს კიდევ სხვა ადგილები, მაგრამ ის ორი ადგილი საინტერესო იყო. არავინ არ მივიდა. ერთლარად გამოიტანა. გამოიტანა და გამოაცხადა, მოდით ააშენეთ მიწისქვეშ. იმდენად არაეკონომიურია ეს, რომ არავინ არ მივიდა. სამი ობიექტი იყო გამოტანილი, არც ერთი არ მივიდნენ. გასცეს ახლა ოპოზიციამ პასუხი. მე მინდეს რომ შევახსენო ჩვენს საზოგადოებას და ტელემაყურებელს, რომ რა თქმა უნდა ეს იყო შეურაცხყოფილი ბრალდება, რომ პუშკინის სკვერსთანაც ამახინჯებდნენ, იქ ის უდუმაშვილი რაებს კადრულობდნენ, საერთოდ პოლიტიკაში მოსვლა უნდა კაცს და თავიდანვე ესეთ ციცურებს ავრცელებს. წარმოუდგენელი, ამასვე უნდა მივაყოლო პანორამაც და შევახსენო კიდევ ჩვენს საზოგადოებას. და ერთმა ცნობილმა და საპატიოსაცემლო ქალბატონმა მკითხა, რა გინდა სასტუმროებს რო აშენებო? ფული გაკლიაო? ხო, რა თქმა უნდა, რა თმინდა და რა თავში ვიხლი უკაცრავად ვარ. სასტუმროების მშენებლობა. მხოლოდ ისევ საერთო საქმისთვის ვაკეთებ. ის რაც შენდება პანორამის სახით, ეს არის უპრეცედენტო სამსაფეხურიანი სასტუმრო. ნახეთ, 4 წუთი უნდა დაახლოებით საბაგიროთი, ყველაზე ცენტრი ალბათ ყოფილი ცეკავშირის ადგილზე, სადაც აშენდა შენობა, რომელიც 1 მეტრით არ გადაცელებია საზღვრებს, რაც იყო ცეკავშირი, ზუსტად იმ ფარგლებში ჩაეტია და ამდენი ყვირილი აბსოლუტურად გაუგებარი იყო, რატო ყვიროდნენ. დამახინჯებული შენობა წლობით ჩამოფარებული იყო, თუ გახსოვთ, ფარდები იქ ცეკავშირს ვერ უხერხებდნენ ვერაფერს. ესევე გაკეთდა ყოფილი უნივერმაგიც, ის ფონდიდან, რომელიც მე დავაფუძნე, თანაინვესტირების ფონდი, მაგრამ სასტუმროებს მინდა დაუბრუნდე. აი ცენტრიდან პირდაპირ ყველაზე ცენტრალური ადგილი ალბათ ეგ არის თბილისში, 4 წუთში ადიხარ და შეიძლება გოლფი ითამაშო. და იმ გოლფსაც რა ამბავი იყო აწეული? შუაში კიდევ არის ძალიან საინტერესო ადგილი, სადაც სანაგვე იყო ოდესღაც თბილისში. ყოფილი ძველ თბილისის სანაგვე იყო და იმ ადგილზე გაკეთება სასტუმრო კიდევ. და მესამე საფეხური არის თაბორის მთა, სადაც სასტუმროც გაკეთდება, გოლფ კლუბიც გაკეთდება და გოლფის მოედანიც გაკეთდება. აი ბიზნესმენები და ვისაც ესმის უცხოელი თუ ვინც ჩამოდის და პროექტს ნახავს, აღფრთოვანებულია ყველა და ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდ გვინც მიცემს ტურიზმის და კიდევ სხვა მიმართულების განვითარებას ქვეყანას. და მე ვაკეთებ ისეთ პროექტს, რომლის გაკეთება ძალიან ძვირი ჯდება და შეიძლება ყველამ ვერ მოახერხოს და ვერ შეძლოს. ისეთივე ანაკლიის. მე მიწა შეძენილი მაქვს, მაგრამ თუ კი ააშენებს, მე უფასოდ მიცემ. ვაჩუქებ იმ მიწას. ისევე პანორამაზეც მინდა რომ ვთქვა. აქ იქნება შუა სამი ნაწილისგან პირველი ცენტრი, შუაში გაკეთება ძალიან დიდი სივრცე საკონფერენციო. და ამით შეუძლიათ ქვეყნებმა ისარგებლონ სხვათა შორის და ძალიან დეფიციტია მსოფლიოში თუ იციან. უნიკალური სივრცე გაკეთება თბილისში ვერ გადაგვეხტია, უფასოდ მაინც მიცემ ამას სახელმწიფოს 1500 კაცს ვერ ვატევთ ვერსად. 3000 გინდაც 5000 კაცს დაატევ და თან საბაგიროთი შეიძლება გადაადგილება და არა მანქანით. ამითაც საინტერესოა, იგივე საბაგიროთი ადიხარ და გოლფს ითამაშებ ყველაზე ცენტრალური ადგილიდან და მთელ თბილისს უყურებს. სიმწვანეს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ხეები დაირგება იმაზე მეტი, იქ დავადებული ხეების მეტი არაფერი აღარ იყო თაბორის მთაზე და საერთოდ ძალიან მძიმე შემთხვევაა, რომ თბილისის ირგვლივ ძირითადად დაავადებულია ტყე და მე ეს პროცესი დაწყებული მაქვს განაშენებების თვითონ. თბილისის მერიაც ამას აქტიურად იტაცებს და აკეთებს, მაგრამ ამ ნაწილს მე ისედაც ვაკეთებდი, სანამ თაბორს დავიწყებდი. რა თქმა უნდა, იქ სიმწვანეც მეტი იქნება. ეს პროცესიც იქნება ის, რომ ქალაქის ცენტრში ესეთი რამ ხდებოდეს, რომ ასეთი დონის სასტუმროების კასკადი იქნება, გარწმუნებთ, რომ ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი იქნება თბილისის. და თუ ვინმეს იმის ილუზია აქვს, რომ ამაში ფულს ვაკეთებ, რომელიც ძალიან ძვირი ჯდება, ეს 700 მილიონ დოლარზე მეტი დაждდება მარტო ეს ნაწილი. აი ვაცხადებ საჯაროდ. საჩუქრად კი არ მიცემ, ფასდაკლებით მიცემ. თუ ვინმე ქართველი მოინდომებს, საქართველოს მოქალაქე მოინდომებს ამ პროექტის შესყიდვას, ფასდაკლებით მიცემ. აი მინიმუმ მიწას უფასოდ გადაუფორმებ. ოღონდ ეს პროექტი გააკეთოს, იმიტომ რომ ეს ძალიან სასარგებლო იქნება ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. ესევე ანაკლიაში თუ ვინმეს მოუნდება და იმ ადგილზე, სადაც პირობითად საზღვარია, სადაც გადაკეტილა, სუსტად მიჯრილზე ვაშენებ. იქ ბოტანიკური ბაღი მინდოდა, მაგრამ უარს ვამბობ, რამე თუ კლიმატია უნიკალური ანაკლიაში და არ შეცვალოს, ამის საფრთხე დაადგა მე სპეციალისტებთან ბევრი ვისაუბრე, მაგრამ სასტუმროს და ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს იქ აშენება, რა თქმა უნდა, პოლიტიკურადაც და ეკონომიკურად ძალიან საინტერესოა. თუ კი ვინმე გააკეთებს, მე ახლა ბევრს ვაკეთებ და ცოტა შემიფერხდა იქ მშენებლობა, ალბათ გაისად დავიწყებ. მიწას ჩუქნი უფასოდ, რომელიც შესყიდული მაქვს და ნათქვამი მაქვს საჯაროდ, რაც გადავიხადე. ესევე უნიკალურ პროექტს ვაკეთებ სანატორიუმის სახით, მწვანე კონცხი რასაც ქვია და იმ შემოსავლებით ბოტანიკურ ბაღს მაინც მივხედე ბოლომდე და ბოტანიკურ ბაღს კიდევ იქ ბევრ რამეს ვუკეთებ, ამაზე აღარ მინდა გავცემდე. მხოლოდ ამ რასაც ეძახიან კომერციულ პროექტებს. ნებისმიერის გადათმობა სიამოვნებით, თანაც არ იფიქრონ, რომ ჯიბრით ვამბობ და ვიღაც ვერ შეძლებს, დავეხმარები მაქსიმალურად, თუ ვინმე ბიზნესმენი ამას აიღებს, აუცილებლად დაუკლებ ფასს. აი ნახეთ პარაგრაფი, რომელიც აშენდა ურეგში. ერთი სასტუმროს აშენებაში მინიმუმ სამს ავაშენებდი. ის რაც დაждდა იქ და როგორც დაждდა, მაგრამ იმდენად უნიკალურია, რომ ევროპელები ჩამოვლენ, ვისაც უნახავს და არ უნახავს, იბრძანდნენ და ნახავენ. რამდენად ძვირი დაждდა, მაგრამ ეს სასტუმროც ამ სიძვირით, იქ რომ ამას გაუკეთდა ბევრი ისეთი ვთქვათ, იგივე ზამთრიც ბაღი, ახლა სოლარიუმს ვაშენებთ ძალიან დიდს კიდევ. მინდა რომ სეზონი როგორმე გაიზარდოს. ორი თვე არ იყოს სეზონი შავ ზღვაზე. როგორმე კონკურენტნარიანი გახდეს ჩვენი სანაპირო. კარგად იცით, რომ თურქეთთან ჩვენ კონკურენციაში ვაგებთ. და ჩვენი ძალიან კარგია და ძალიან კონკურენტიანია. მაგრამ ზღვაში ძალიან გვიჭირს და ამ ფონზე რომ ივლისი და აგვისტო კი არ იყოს მარტო სეზონი. დაიწყოს მაისიდან მაინც. მაისი, ივნისი, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი. აი ამ პროცესებს და ამისთვის თუ კი ვინმე იყიდის, აქ 20-25%-ს დაუკლებ ფასს. რაც ავაშენე. თუ ხარჯი ისეთი მაქვს გაწეული, რომელიც არაფუნქციურია, ის თავისთავად ჩამოიწერება. 20-25%-ით ფასდაკლებით მიცემ, მოვიდნენ და იყიდონ. თუ გონიათ რომ მე ამით ფულს ვაკეთებ და თუ მაინც, და ესეც მინდა დავამატო, რაც შეიძლება ადრეც მithქვავს. ყველა და მე ბოლომდე მომიწევს აშენება და დიდი ალბათობით მომიწევს ექსპლუატაციას, ყველა მოგებული ფული წავა ქვემოქმედებაში. და პირველ ადგილზე იმ ადგილში. ესეც გააკონტროლონ. მობრძანდნენ ახლა ოპონენტები, ჩართონ მრიცხველი, აღრიცხონ და გააკონტროლონ, რომ მე რასაც ვამბობ, იმას შევასრულებ. თუ მყიდველი ყავს, მოიყვანონ და ფასდაკლებით გადაუთმობ, ოღონდ ისევე გააკეთონ და იმ პროექტით გააკეთონ, რამე თუ იქ უნიკალურობაა და შეიძლება რენტაბელობა ისეთი დიდი არ იყოს და ამას გამოსყიდვას დაჭირდეს არა 10 წელიწადი, რაც ნორმაა სასტუმროებისთვის, არამედ ცოტა მეტი, ან ბევრად მეტი. ასეთ შემთხვევაშიც მე უფრო მეც კიდევ დავაკლებ ღირებულებას. ამას მომაწერენ და მომაწერენ იმ ფორმით, აღწერენ იმ ფორმით, რომ მე აი საქართველოში მოვედი და აი მილიარდებს შევილობ. ერთადერთი ბანკი კომერციული უნდა აქ უნდა მომithმინოთ და მინდა რომ ეს კარგად აუხსნა საზოგადოებას. ქართულ ბანკი არ შედის იმ ბანკების რიცხვში, ის რაც ვთქვი რომ ყველაზე რენტაბელური ბანკები არიან, ეს არის საქართველოს ბანკი და TBC ბანკი. ქართულ ბანკი რენტაბელობით არ გამოირჩევა და ეს გავხსენით თავის დროზე იმისთვის, რომ ისე ამ სისტემას დავხმარებოდი, რამე თუ ვიცი, რომ საბანკო სისტემა აუცილებლად უნდა იყოს. ქვეყანაში ისე ეკონომიკა ვერ განვითარდება და დღესაც ამას ვამბობ და არ გასცეს იმის თუნება ვინმეს არ გაუჩნდეს, რომ მე ბანკების წინააღმდეგი ვარ, ანტიბისის ან საქართველოს ბანკის. დღესაც მზად ვარ, მათ დავეხმარო თუ კი მე დავჭირდები რამეში და ყველაფერს გავაკეთებ, მაგრამ რეგლამენტაცია ის რა სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რომ მთელი საქართველო ბანკის ვალებში არ ჩაიძიროს. აი ეს პროცესი თავისთავად დასარეგულირებელია, ერთი მეორეს არ ეწინააღმდეგება. ქართულ ბანკშიც კი მოვიდნენ და შეამოწმენ, რომ დიდრდები, იქ რენტაბელობა არ არის ისეთი, როგორც ამ ბანკებში იხატება, არის ნორმის ქვემოთ და თუ ნახავენ რამდენი შემომიტანია საკუთარი კაპიტალი, იმ კაპიტალზე მაქსიმუმ 3%, როე და როი თუ იცით, თქვათ, გაიგებენ გამგებლები, არაფერი მაღალი არ არის იქ და იგივე შემიძლია ვაჩვენო თუ მოვლენ სპეციალისტები, რომ ბანკში რაც არის საკუთარ კაპიტალზე, ჩემმა კაპიტალმა ბანკში მოიკლო, რაც შემოტანილი მაქვს 200 მილიონ დოლარამდე. დღეს ბანკის კაპიტალი ნაკლებია 200-ზე. აი დევალვაციას და ამას ყველაფერს გადაყვა. ასეც რო არ იფიქრონ, რომ მე ქართულ ბანკით დიდდები, რასაც უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები ხშირად აცხადებენ, მოვიდნენ და შეამოწმონ. და სხვათა შორის ბანკის მინდა რომ ისევ მესამე ბანკი გაჩნდეს და ამ ფონს ველოდები, რომ ისეთმა არ იყიდოს, რომ დაიხუროს. რამე თუ ორი ბანკი ცოტა კარგია, რომ არის ორი დიდი ბანკი, მაგრამ უფრო მეტია საჭირო იმისთვის, რომ ან მონოპოლიზების ან რაღაც სხვა საფრთხეები არ გაჩნდეს ეკონომიკაში. აი ეს ყველაფერი გავასუფთავე მხოლოდ ერთი მიზეზით. არავინ არ იფიქროს, რომ ვინმეს რამეს მომადლე, ღმერთმა დამიფაროს, ეს ჩემი ქვეყანაა. ისევე როგორც თქვენი ქვეყანაა, ისევე როგორც ისევია თითოეულის ქვეყანა, ვისაც არ აქვს თქვა სასურვო საშენების საშუალება, მაგრამ ელემენტარული პროფესიონალია, ან იმ პროფესიაშიც მოიკოჭლებს, მაგრამ არ იფიქრონ, ან ვინმეს რამეს ვამადლი, ან რაღაც ამის მსგავსი. ეს ჩემი ვალდებულებაა, მე შემიძლია და ვაკეთებ, ისევე როგორც ბევრს შეუძლია და აკეთებს იმას, რამდენიც შეუძლია. ეს იმიტომ მოვყევი მხოლოდ, რომ ისევ თანაგუნდელებს რამე თუ ეხლა გამეხსნა პრინციპში მოწოდებაზე უფრო მეტი თქვენს პირველ კითხვას დაუბრუნდე, წინამდებარე კითხვას. იმისთვის ვასუფთავებ, რომ მე პირადული საქართველოში არაფერს არ ვაკეთებ. ერთ ლარად მიწა იყიდაო. 3 მილიარდ დოლარზე მეტი დამეხარჯავს და ამის საბუთებიც ყველა მაქვს. როგორ წარმოგიდგენიათ ეხლა რომ ფულის საკეთებლად საქართველოში უნდა, მაგრამ უპასუხისმგებლო ხალხი ამას გააგრძელებს და გადააყოლებენ ისევ განცხადებებს. ამასაც ამდენ დროს იმიტომ გახარჯვინებთ, რომ მე არ მაქვს ბიზნეს ინტერესი საქართველოში. და ჩემს ასაკში და ჩემს პირობებში დღეს არც სხვა ინტერესი არაფერი არ გამაჩნია. საერთო თემებზე მუშაობ მხოლოდ და საერთო საზოგადოებას მინდა წინსვლაში დავეხმარო. და ისევ ვიმეორებ, რომ არც უფლება მაქვს, არც აქცენტს ვაკეთებ იმაზე, ვინმეს რამეს ვამადლიდე. ჩემი ქვეყანა და ჩემი ქვეყნის განვითარებაზე მე მაქვს სურვილი, მაქვს შესაძლებლობები, რაც მაქვს და ამას ვახმარ. ამას ყველაფერს ეს სახე აქვს. და ამ ფორმით ვამბობ, თუ ვინმეს რამე ეჭვი აქვს, აგერ არის ყველაფერი დადებული. ისევე როგორც მიწის ქვეშ გადასასვლელი სამი გამოიტანა და არავინ არ გაუჩნდა მას სურვილი, რომ აეშენებინათ. მე ვაკეთებ მხოლოდ საჯარო საქმეს და რატომ მინდა ეს გუნდსაც შევახსენო და საზოგადოებასაც. ამ რესურსს რაც მე მაქვს, რთულ სიტუაციაში, რაც თქვენ დამისვით კითხვა, რომ ეკონომიკის და დემოკრატიული ღირებულებების შედარების. ეს დისბალანსი, რაც ძალიან სახიფათოა და ამას უნდა მოფერება, დაჭერა და თუ გნებავთ კბილებით მიტანა იმ დრომდე, რომ მოწყვლადი აღარ გახდება სახელმწიფოს მდგრადობა. მე მაქვს გარკვეული როლი. ამ როლს ოპოზიცია დაჟინებით არ ტყავს, ამახინჯებს და ცურვობს. ამ დროს აი რეალურად გუნდსაც მოუწოდებ, ჩაერივნონ. მათ მიცემ პირველ რიგში ახსნა-განმარტებებს, რაც ისმის ბრალდებები აბსოლუტურად უსაფუძვლო პირიქითაა. ვაკეთებ საერთო საქმეს და მაგინებენ რომ ძარცვავს საზოგადოებას. ამ დროს ჩემი კერძო ფულით ვაკეთებ ყველაფერს ამას. და სხვა დანიშნულება არ აქვს, მე არ მაქვს დიდი ხანია მithქვავს და კიდევ მეორებ, რამდენჯერმე მithქვავს ბიზნეს ინტერესი საქართველოში, მე ჩემი მაქვს იმაზე მეტი. მე არ მიყვარს თქვათ, აღარ წავალ ამ თემით ეხლა. დასასრულისკენ უნდა წავიდეთ, ნელ-ნელა ბატონო ბიძინა. ეს გუნდმაც უნდა შეიმეცნოს, უნდა ჩაერიოს პროცესებში და თუ გნებავთ მთელი ეს ბრალდებები დავდოთ ინტერნეტში და თითოეულზე პასუხს გავცემ, მოვიდეს კომისია შექმნან, ჯგუფი შექმნან, ვინც არგუმენტებით საუბრობს, ვერცეთ ნიუანსს ვერ ნახავენ განსხვავებულს იმისას რა პოზიციასაც მე ვაფიქსირებ. საინტერესო შეთავაზება, ნელ-ნელა უნდა წავიდეთ დასასრულისკენ და აუცილებლად უნდა გკითხოთ ერთ კიდევ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, საგარეო ფაქტორებზე. რამდენიმე დღეში უკვე 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომიდან გადის 10 წელი, სულ ცოტა ხნის წინ გაიმართა ტრამპისა და პუტინის შეხვედრა და შეიძლება ითქვას, რომ აი საერთაშორისო პოლიტიკაში დაიწყო გარკვეულწილად ახალი ეტაპი. აი ამ კონტექსტში როგორ და სად ხედავთ საქართველოს როლს და დღეს რამდენად დაცულები ვართ თუნდაც იგივე საგარეო საკითხებისგან? ხო, რა თქმა უნდა, ვინც თვალყურს ადევნებს საგარეო პოლიტიკას გლობალურს, და ადევნებდა უფრო ადრეც, ნახავს, რომ საკმაოდ დაძაბული და რთული საგარეო მდგომარეობაა დღეს მსოფლიოში. ამ შეხვედრის ანალიზს მე საჯაროდ არ შევეცდები, თუმცა ძალიან ყურადღებით ვადევნებდი თვალს და მე მგონი ვიცი კიდეც რაც ხდება პროცესები. ძალიან დიდი სირთულეებია და ძალიან დაძაბულია ურთიერთობები დიდ სახელმწიფოებს შორის. ძალიან რთულია მდგომარეობა ახლო აღმოსავლეთში, სირია, იც მოგეხსენებათ, ირანის თემა. ამ ფონზე ამის ანალიზს არ შევეცდები ამ შეხვედრის, თუმცა კიდევ ვიმეორებ, რომ ძალიან ბევრ დროს ხარჯავ და დაახლოებით ვიცი, მე მგონი ვიცი რაც ხდება, ის იმ ფონზე რაც უნდა იცოდეს, ვთქვათ, არა მონაწილე პიროვნებამ. მეც ვეტყოდი ისევ საზოგადოებას და ტელემაყურებელს, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად და ძალიან მობილიზებული უნდა ვიყოთ, რომ რამე ახალ ავანტიურას არ დავექვემდებაროთ და რამე პროვოკაციას კიდევ არ წამოვეგოთ. უნდა ვიყოთ გუნდის შიგნით შეკრული მყარად, უნდა ვიცოდეთ ჩვენი ფასი, უნდა ვიცოდეთ ჩვენი ადგილი, ჩვენი შესაძლებლობები კარგად და იმ ფონზე, როდესაც მიდის გლობალური მოლაპარაკებები, არ დავკარგოთ და არ გავიარუსოთ მდგომარეობა და პირიქით მოვახერხოთ, რომ გარკვეული ცვლილებების ფონზე ჩვენ საკუთარი მდგომარეობაც ჩვენი ქვეყნის გავაუმჯობესოთ. ამას სჭირდება ძალიან პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, ამას სჭირდება ძალიან მობილიზებული და ეფექტური ხელისუფლება, რაც დღეს პრინციპში იხატება ჩვენს სახელმწიფოში. და მე მგონი, რომ ჩვენ ნებისმიერ გამოწვევებს ღირსეულად დაუდგებით, თუ ესეთი მობილიზებული ვიქნებით და საზოგადოების მხრიდანაც იქნება ესეთი მხარდაჭერა. კიდევ ერთი საკითხი, ეს არის ამჯერად უკვე საპრეზიდენტო არჩევნები და სწორედ ამასთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ. ვიცი, რომ გუნდის შიგნით მიმდინარეობს დისკუსია ამ საკითხთან დაკავშირებით, კანდიდატთან დაკავშირებით, სხვადასხვა კანდიდატები სახელდებოდნენ ქართული ოცნების აწერდნენ, ასე ვთქვათ, სხვადასხვა კანდიდატებს, სხვათა შორის გუნდის ნაწილი, რა ინფორმაციაც მე მაქვს, ფიქრობს, რომ პრეზიდენტობის კანდიდატი უნდა იყოთ სწორედ თქვენ და პირდაპირ კითხავთ, ვინ იქნება ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატი 2018 წლის არჩევნებში? ნამდვილად არ აქვს დასრულებული ჯერ ჯობა ამ საკითხთან დაკავშირებით. მართლაც რამდენიმე კანდიდატია საუბარი, იქ ზურაბ აბაშიძე, სოზარ სუბარი, სერგიენკო, ჩემზეც ამბობენ თეა წულუკიანი და კიდევ ბევრი ღირსეული კანდიდატი გვყავს ჩვენ, ვინც მართლაც შეიძლება პირველ ტურში მოახერხოს და გაიმარჯვოს. ჩემი პოზიცია პირველი დღიდან, რაც მსჯელობა ჩაერთო და რამდენიმე თვის ადრე დაიწყო მსჯელობა ამის ირგვლივ, იყო განსხვავებული. თავში უცბად გეტყვით, რომ შეიძლება არავინ არ დამიჭირა მხარი, დროში მხარდამჭერების გუნდი მაქვს მსჯელობაში რაოდენობა გაიზარდა. ჩემი პოზიციაა, რომ თუ ჩვენ ჭეშმარიტად და გულწრფელად ქართული ოცნების წევრებს აქედანაც ველაპარაკები, ვინც წინააღმდეგნი არიან დღესაც და არ იზიარებენ ჩემს პოზიციას. გსურს, რომ საქართველოს დემოკრატიული მიმართულებით სწრაფად განვითარდეს და დემოკრატიული ინსტიტუტები გაღრმავდეს სტაბილურობის მხრივ, მათი სტაბილურობა. მე პოზიცია მაქვს, რომ გუნდიდან არ დავასახელოთ კანდიდატი. არ დავასახელოთ ელემენტარული მიზეზის გამო. რა თქმა უნდა, გუნდს ეს წაადგება და გუნდის წევრებს ეს მოსწონთ, მაგრამ ქვეყნისთვის ჩემი აზრით და ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის და სწრაფი განვითარებისთვის უფრო კარგი იქნება, რომ ჩვენ დამოუკიდებელ კანდიდატს სამწუხაროდ პარტიებიდან ვერავის ვერ დაუჭერთ, რაც ვიცით ჩვენ დღევანდელი პარტიების რაოდენობა და იქიდან ვერავის ვერ დაუჭერთ. თუ ღირსეული დამოუკიდებელი კანდიდატი იქნება, დაუჭიროთ, თუ არ იქნება ღირსეული კანდიდატი, არც არავის არ დაუჭიროს და ოპოზიციამ წაიღოს და გაინაწილოს ეს ინსტიტუტი. ასეთ შემთხვევაში თუ დამოუკიდებელსაც ვერ ვნახავთ. პოზიცია მარტივია ძალიან. დღეს გამგებლიდან დაწყებული პრემიერამდე ჩათვლით მთელი ხელისუფლება ეკუთვნის ქართულ ოცნებას. და ამ ფონზე და ისიც რომ იცოდეთ კარგად, რომ საპარლამენტო პარლამენტში ჩვენ გვაქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა, ეს ცოტა ველურად ჟღერს ევროპაში, რომ იცოდეთ, რომ ევროპას მოსწონს მრავალპარტიულობა, რაც ევროპას არ მოსწონს მხოლოდ დემოკრატიულობისთვის და ჭეშმარიტი დემოკრატიულობისთვის დამახასიათებელია. სამწუხაროდ ისევე როგორც ეკონომიკა ღარიბი, ისეთივე ღარიბია ჩვენი პოლიტიკური ისტაბლიშმენტი. ამას ესეც საჭიროებს განვითარებას და საჭიროებს აუცილებლად განვითარებას და ნუ რავის ნუ ექნება ილუზია, რომ მუდამ ქართულმა ოცნებამ უნდა მართოს და ესე უნდა გაგრძელდეს ეს პროცესი. რა თქმა უნდა, ისევე როგორც ეკონომიკას პარალელურად მასაც სჭირდება განვითარება და ხელშეწყობა. ამ ფონზე ქვეყნისთვის ჩემი აზრით უფრო საინტერესო იქნებოდა, რომ ქართულმა ოცნებამ საკუთარი კანდიდატი არ დაასახელოს. თუმცა ეს ხმები გამოდის და ოპოზიცია ამბობს, რომ იმიტომ რომ ესენი გაკოტრებულები არიან და კაცი არ აყავს რომ დაასახელონ, ახლა ეს სასაცილოა, რა თქმა უნდა. ქართულ ოცნებას არ აყავს რეალურად, სამწუხაროდ არ აყავს თუ გნებავთ. რამე თუ მე ქართულ ოცნებას რა თქმა უნდა ძალიან დიდ პატივს ვცემ. პარტიასაც დიდი წვლილი მაქვს, მაგრამ ქართული ოცნება არ არის ჩემთვის ძირითადი არის ქვეყანა და სახელმწიფო. სახელმწიფო განვითარებისთვის რა თქმა უნდა უფრო საინტერესო იქნებოდა, რომ იყვნენ კიდე ბევრი ძლიერი პარტიები, რომ საზოგადოებას ასარჩევი ქონდეს და იყოს კონკურენცია. სამწუხაროდ დღეს ესეთი რეალობაა, როგორიცაა და ამ რეალობას ჩემი აზრით სწორედ ეს მოუხდებოდა. მსჯელობა გრძელდება და მე ვფიქრობ. ვინაიდან ეს არის ბატონო ბიძინა თქვენი პოზიცია, დიდი ალბათობით გუნდი დაგთანხმდებათ, გაიზიარებს თქვენს ამ პოზიციას. შეიძლება ჩაითვალოს აი ეს ვერსია და ეს პოზიცია ქართული ოცნების საბოლოო გადაწყვეტილებად საპრეზიდენტო არჩევნებთან მიმართებაში. არ შეიძლება ჩაითვალოს და არ კეკულცობს სრულებითაც ის რასაც თქვენ აქცენტს აკეთებთ და რა თქმა უნდა ოპონენტებიც ამას აიტაცებენ ძირითადად, რომ რაღაც ივანიშვილის პოზიცია სხვა დანარჩენები მონები არიან და მას დაექვემდებარებიან. რომ ერთმა დაიმფაროს ესეთ შეურაცხყოფისგან საკუთარი გუნდის წევრების. მე მართვის სტილი ესეთი მაქვს სულ. ბიზნესშიც როდესაც ვიყავი, ბრეინსტორმინგი იყო ჩემი ძირითადი მართვის სტილი და აუცილებლად დისკუსიებში და პოლემიკაში ვიღებდი გადაწყვეტილებას. ასე მოვიტანე აქაც. ვინც მიცნობს მე კარგად და იცის ჩემი მართვის სტილი, ის რასაც თქვენ მიანიშნებთ, თქვენ ვილა თქვით, მაგრამ მაგას ოპონენტები ძალიან მძიმედ აიტაცებენ, რომ რაღაც მე ვთქვი ეს აუცილებლად ესე იქნება. ეს დამოკიდებულება არაა, მაგრამ კონკრეტულ საკითხში მე არ გამოვრიცხავ, რომ ესე გადაწყვეტს კონკრეტულ საკითხში. თუმცა სპეციალურად მე ხაზს უსვავ იმას, რომ ეს დამოკიდებულება არაა გუნდში. მე ძალიან მიყვარს მსჯელობა. თუ ჩემზე კარგს ვინმე ამბობს, არა თუ ვეთანხმები, თანაც ვაქებ მას და სხვანაირად თუ მენეჯმენტი ვინმე მიცის და მენეჯერობაზე ვინმეს პრეტენზია აქვს, ეფექტურად ვერ მომართავ. და მე ესეთი მართვის სტილი მაქვს. შესაბამისად, ამას მე გამოვრიცხავ, რომ მე ვთქვი და ამიტომ წამოვლენ. მე მაქვს ძალიან კარგი არგუმენტები, ძალიან ბევრი უკვე ამ არგუმენტებს იზიარებს, მაგრამ ბევრიც არ იზიარებს. მე ვფიქრობ, რომ უახლოეს დღეებში ჩვენ მოახერხებთ და ჩამოვყალიბდებით, მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ ამაზე ჩამოვყალიბდებით. თუმცა მე იმედი მაქვს. და ბოლოს, რა შემთხვევაში უნდა ველოდოთ პოლიტიკიდან თქვენს მეორე წასვლას? მე რაღაც მოვედი და დავარღვიე ის ჩემი თანმიმდევრულობა, რაც მქონდა და რითაც ვამაყობდი, რომ არ მოსული პოლიტიკაში და პირველი დღიდანვე დავწერე ჩემი გრაფიკი, რომ ამ დროს მოვალ, ამ დროს წავალ, მერე წავალ სამოქალაქო საზოგადოებაში და ესე შემდგომ მე ამით ძალიან ვამაყობდი, რომ თანმიმდევრული ვიყავი და რა თქმა უნდა ეს ჩემთვის შემობრუნება იყო ძალიან მძიმე გადასაწყვეტი, მაგრამ ისევ აუცილებელი. ამ შემთხვევაში წასვლას მე აღარ ვიჩქარებ პარტიის თავმჯდომარეობიდან. რამდენსაც შევძლებ 62 წლისა ვარ, მე პატარა ბიჭი აღარა ვარ და სანამ ვთქვათ ენერგია მექნება და რაც მთავარია, სანამ საზოგადოებიდან ვიგრძნობ, რომ მე კიდევ საჭირო ვარ. მანამ ვიქნები. მე მაქვს იმედი, არ დაგიმალავთ ამასაც, რომ აი სანამ მოწყვლადია ჩვენი მდგრადობა ჩვენი სახელმწიფოს, იმიტომ რომ ეს ორი კომპონენტი, რასაც ეს ჩემი ვთქვათ დასახელებულია პირველად, მახსოვს ისე GDS-ში 20-30 როდესაც ვიკრიბებოდით, იქ თქვი ეგ და მახსოვს როგორი რეაქცია გააკეთა იქ ცნობებმა, რომ როდესაც თქვი რომ ასეთი ეკონომიკა გვაქვს, ესეთი დემოკრატია გვაქვს და ეს არის ძალიან სახიფათო და პრეცედენტი არ ყოფილა მსოფლიოში, რომ ესე ქვეყანა განვითარებული იყოს. ძალიან მოწყვლადია სახელმწიფოს მდგრადობა, იმიტომ ხალხი რომელიც არის ღარიბი და ძალიან ბევრი სამუშაო ადგილი არ არის, ეხლა სოფლის მეურნეობას პირობითად სამუშაო ადგილებად რო ასახელებთ, მე ესე არ ვიმეორებ ამას. კერძო ნაკვეთებში დაკავებულები. გაცილებით დიდია ჩემი აზრით პროცენტი უმუშევრობის, ვიდრე სტატისტიკა ქვეყნდება. არა იმიტომ რომ იტყუებიან, რეალობას თუ ჩავხედავთ. ამ ფონზე ასეთი გაჭირებული ხალხის მარტივად შეუძლიათ და ასეთი გამოუცდელის პოლიტიკურად მე მაქვს ხედულობაში უახლოესი პოლიტიკა და არა ჩვენი 30 საუკუნოვანი სახელმწიფოებრიობა, რაც ამაყვა და ისტორია. ამ ფონზე არის ძალიან საფრთხილო და მე მინდა რომ სანამ მოწყვლადია, თუ შევძელი და საზოგადოებაში მოთხოვნილებაც იქნება, მე აღარ ვისურვებდი თავმჯდომარეობიდან წასვლას სხვა როლიდან მთავრობაში მონაწილეობა, რა თქმა უნდა, არავითარი სურვილი არ მაქვს და საჭიროებაც არაა. ახალგაზრდა გუნდი მოდის და ჩემზე კარგად ართმევენ თავს, ენერგიითაც და ცოდნითაც. ჩემზე მცოდნეები მოდიან და ჩემზე ენერგიულები და ნახეთ ახალი გუნდი როგორ ჩამოყალიბდა და მე ვფიქრობ, ძალიან კარგი გუნდი მივიღეთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ბიძინა, კიდევ ერთხელ რომ დაგვეთმეთ დრო მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა და ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. აქტუალური თემის შეკითხვებს პასუხობდა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი და ასეთი იყო ამ სეზონის ბოლო გადაცემა, რომლის ნახვის საშუალებას თქვენ გაქვთ პირველი არხის ვებგვერდზეც 1 TV G. მე მაკა ცინცაძე ვარ, სექტემბრამდე გემშვიდობებით. დროებით.